მოგესალმებით, ეთერში ანა ჩიქოვანის პოდკასტი. დღეს ჩემი სტუმარი იქნება გიორგი ვაშაძე, სტრატეგია აღმაშენებლის დამფუძნებელი და კოალიცია ერთიანობის ერთ-ერთი ლიდერი. გიორგი, მადლობა სტუმრობისთვის. მოგესალმებით. დიდი ხანია გეგმავდი მის სტუმრობას, მაგრამ ბევრი მოვლენის გამო გადაიდო, მათ შორის ერთ-ერთი ღამის თემა იყო 8 აპრილს პარლამენტთან. მადლობა სტუმრობისთვის. დიდი მადლობა თქვენ რომ მომწვიეთ. პირიქით. პირველ რიგში მინდა სანამ გადავალთ პოლიტიკურ მოვლენებზე, მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებზე, მინდა რომ მოკლე ექსკურსია გავაკეთო შენ საქმიანობასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ როგორც ხვდები დღეს რასაც უყურებ ხოლმე მიმდინარე პროცესებს, ხშირად ჭირდებათ ადამიანების შეხსენება, რა იყო რეალურად წინა ხელისუფლება, რა მემკვიდრეობა დაგვიტოვა და რას უყურებთ ჩვენ დღეს ქართული ოცნების წყალობით და სამწუხაროდ მე სულ მიჩნდება განცდა იმისი არ ვცდილობ ახლა მე არ მინდა მაყურებელს ეგონოს რომ რაღაცა ნაციონალური მოძრაობის გმირად წარმოჩენა არის უბრალოდ რეალობა არ უნდა დაავიწყდეთ ადამიანებს და სამწუხაროდ ხშირად მიჩნდება განცდა იმისი რომ ამაზე შესაძლებელი პასუხი არასდროს არ არის ხოლმე იმ ხარისგან რომელიც ამ ხელისუფლებას წარმოადგენდნენ შენ იყავი ერთ-ერთი შენობით მოგმართავ თუ შეიძლება ერთ-ერთი რეფორმატორი იყავი ახალგაზრდებს შორის როდესაც დაიწყო იმ რეფორმატორული გუნდის წევრი იყავი წინა ხელისუფლების დროს და დღეს არსებული ამ რაღაცნაირი დემონიზაციის ფონზე რაც ახლავს ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებას კი არ ვიღებთ იმას რომ რაღაცა ეს იყო სახელმწიფო შენების ერთი ეტაპი ფაქტობრივად ნულიდან დაწყებული სახელმწიფო შენების ერთი ეტაპი რაც ძალიან კარგად დაიწყეთ არამედ უყურებთ სრულიად სხვა სახეს რაღაცა გაშავებულ პოლიტიკურ ძალას რომელსაც მტრის ხატად იყენებს დღეს ხო ქართული ოცნება როგორ ფიქრობ რამ შეუშალა ხელი ნაციონალურ მოძრაობას მათ შორის თქვენ მის მემკვიდრეებს რამ შეგიშალათ ხელი ამ დადებითი მემკვიდრეობის გამოკვეთაში უფრო მეტად წინა პლანზე მათ შორის ის რომ რაღაც ნატოში ინტეგრაციისკენ წასვლა ევროკავშირის ინტეგრაციისკენ წასვლა მილიონი რეფორმა რომელიც თქვენ გაატარეთ მაშინ ეხლა ჩვენ სანამ დავიწყებთ ცოტა სიმართლეს ვიტყვი ჩემ თავზე რომ ეხლა მე ნაცმოძრაობის პირველი თაობის ნაცმოძრაობელი არა ვარ ანუ პირველი თაობის არ ხარ ანუ თუმცა რეფორმატორებში ხო 2023 წლის ვიყავი როდესაც ნაცმოძრაობა ხელისუფლებაში მოვიდა ასაკიც არ იწყობს მაგისტრის ხელს ახლა მაგისტრო დავიწყე 4 წლის ასაკში დავიწყე მუშაობა ჩუღურეთის საპასპორტო და მოსახლეობის სამსახურის უფროსად კონკურსით იუსტიციის სამინისტროში მანამდე პარლამენტში მუშაობდი ცოტა ხანი სადაც ვერ ვიპოვე ჩემი ადგილი და ვერ ვიპოვე იმიტომ რომ ვერაფერს ვერ ვაკეთებდი რა და არ შემიძლია იქ გავჩერდეს სადაც ვერაფერს ვერ ვაკეთებ რაც შეეხება ხო აი განსაკუთრებით სხვათა შორის ახლა დღევანდელობასაც შევეხებით ხეს წულუკიანს უსმენდი ისევ კომისიას ისეთი ის დამჭა ახლა მით უმეტეს აქამდე არ მომისმენი ახლა გახარია მივიდა და ჩემს შეცდომა დაუშვა ალბათ თავისთვისაც მაგრამ ეს საზოგადოებამ შეაფასოს რა მაგრამ მე კი უარი ვთქვი მაგრამ გამიჩნდა განცდა რომ რატო არ უნდა მივიდე რა რომ აი თქვათ იმ სისტემაში მუშაობდი რომელიც წულუკიანმა გადაიბარა ხო და წულუკიანი რომ მივიდა მას დახვდა აწყობილი ოფისები გამართული კომპიუტერები რა ვიცი ინფრასტრუქტურა მშვენიერი დენი წყალი გაზი ყველაფერი ჩართული თანამედროვე ინფრასტრუქტურა შენობები ასე შემდეგ მე რომ დავიწყე მუშაობა საბჭოს მოედანზე და ჩემი პირველი ოფისი იყო ძველი რუსული სკოლა ალბათ ვინც იქ ცხოვრობს ყველა მიცის სადაც პოლიცია იყო განლაგებული და მის სარდაფში იყო ეს ჩუღურეთის სამსახური და ეხაც მახსოვს რომ 20% ჩანდა მხოლოდ ფანჯრის აი ესე იყო და ფანჯრის 20% იქ უზარმაზარი ნაგავი იყო ჩაყრილი კიდე ხო ეს ძველი ხო აი ეს ნაგავი და ეს 20%-დან შემოდიოდა შუქი რა აი იქ დავიწყეთ და პირველად სკამზე რომ დავჯექი სხვათა შორის აი ეს ხო დავჯექი და გორგოლაჯოფეს სკამი იყო და გადავყიდავდი იმიტომ რომ ცალი ბორბალი ქონდა მოტეხილი გაიგეთ ანუ სამსახურის უფროსის სკამია ეს დაგვდა ჩვენ რა და ნუ ახლა კომპიუტერზე საუბარი არ არის მთელ სამოქალაქო რეესტრს რომელსაც თქვენ უყურებთ დღეს რა ვიცი იუსტიციის სახლის ნაწილია ხო სამოქალაქო რეესტრი იმიტომ რომ ბევრი რამ შედის კიდე მთელ სამოქალაქო რეესტრში იყო 5 კომპიუტერი ინტერნეტი საერთოდ არ იცოდა არავინ რა იყო სისტემაში მოსახლეობის 70%-ს ჰქონდა საბჭოთა პასპორტი 2005 წელს ვამბობ 2005 წლისთვის 70%-ს ჰქონდა საბჭოთა პასპორტი მაგრამ ეს კიდე რა არის ხა იმასთან შედარებით რომ გავიხსენოთ დენი არ იყო, გზა არ იყო, წყალი არ იყო, ხო? ელემენტარული ინფრასტრუქტურა. გაზი არ არსებობდა. გაზი საერთოდ ესეთი მცნება ვერც კი წარმოედგინა ვინმეს და თუ გახსოვთ რეგიონებში და აჭრა მთლიანად ეს მილები ისინი ყველაფერი აჭრილი იყო, იმიტომ რომ არც კი უშვებდა თეორიულად ხალხი რომ გაზი შეიძლება ისე დაბრუნებულიყო. აი გავაგრძელოთ უბრალოდ რა ეხლა ვარი აქ რაღაც кейსებზე არის საუბარი კრიმინალი
თქვა რა ვიცი, არ გვახსოვს ქურდული სამყარო მართავდა აბსოლუტურად ყველაფერს. მთელი case study პირველი რაც გაკეთდა საქართველოზე, მთელ მსოფლიოში იყო, როგორ დაამარცხა მაშინდელმა ხელისუფლებამ ქურდული სამყარო, ხო, კრიმინალური ავტორიტეტები პოლიციაში მიდიოდი, მანქანას პარავდნენ, გეუბნეოდნენ, რომ კაი, ხო, თყულა მოხოდი, წადი ეგრეთ წოდებულ ვაზვრადზე იჩალიჩე, ხო? კორუფცია კი არა, იყო ცხოვრების წესი, ხო? რაღაც თანამდებობას. სხვა შეიძლება უნდა თქვა, რომ ბედის ირონია ზუსტად 2 წლით ადრე სანამ დავიწყებდი აი საპასპორტო სისტემაში რომელიც იუსტიციაში გადავიდა მუშაობას ჩემ ახლობლები ხო ყავს ხო და შევარდნაც პერიოდია და ერთ-ერთი ჩემი ახლობელი აბსოლუტურად ისე პოზიტიურად რა თქმა უნდა მთავაზობს რომ გიორგი ჭკვიანი ბიჭი ხარ ამთავრებ უმაღლესი დაამთავრე და მოდი აგე საპასპორტოში ერთ ადგილს გაგიკეთებ, ხო, ცოლი უნდა მოიყვანო, ოჯახი უნდა გყავდეს, რაღაცა 2 კაპიკი შემოსავალი, რაღაცა გზას დაადგები რა და მაშინ საპასპორტოში მუშაობა იყო შევარდნაძის დროს საოცნებო სამსახური რა, იმიტომ რომ პუბლიკ დამი და მოკლედ ასე თუ ისე შემოსავალი გქონდა და გონი არ დავფიქრდი, შეიძლება მეც დავფიქრდი, რა თქმა უნდა, ხო არ დამეწყო მუშაობა, მაგრამ რაღაცა უარი ვთქვი, იმიტომ რომ მეთქი ახავე რომ გავიფუჭო თავი რა, სხვა შეიძლება მამჩემი ექიმი კაცი იყო და მანაც მითხრა რომ მე მგონი არ ღირსო ეხლა ამ სამსახურში წახვიდე, იმიტომ რომ აი როგორ იყო იცით რაღაცა დამღასავით იყო ადამიანი საპასპორტოში რომ მუშაობდი მორჩენილი იყო რა, ანუ შენ ხარ კორუმპირებული კრტამისტი, ასე შემდეგ. აი ესეთი სისტემები ჩავიბარეთ, დაუტოვეთ იუსტიციის სახლები. პატრული რომელიც პატრულირებს, მაგრამ პატრულს აღარ გავს, იმიტომ რომ ბავშვებს სცემს და ადამიანებს სცემს, ხო? რა ვიცი, გზები, ინფრასტრუქტურა, საერთაშორისო რეპუტაცია, ნომერ პირველი რეფორმატორი ევროკავშირთან დაახლოება, ასოცირების შეთანხმებას რო იბრალებენ. ჩაბა ამოვიღოთ რეფორმები, რა ის საფუძველზე მივიღეთ. უვიზო მიმოსვლა რომ მივიღეთ, ხო? მე ვიყავ ერთ-ერთი დელეგაციის წევრი, რომელმაც დავიწყეთ ლაპარაკი, გაგახსენებთ ესეთ იმას. 2009 წელი იყო, თუ არ ვცდები, თუ 2008-2009 წელია და დავიწყეთ აღმოსავლეთ პარტნიორობა დაიწყო რა და დავიწყეთ გამარტივებულ სავიზო რეჟიმზე მოლაპარაკება ევროპასთან. და რო ჩავედით ეხლა, ხო, იქ არის რეადმისიის შეთანხმება, არის ეს რაღაცა თელი ისინი უნდა შევასრულოთ რა, ვალდებულებები რა. და ზუსტად რო დაგვიდეს ეს ვალდებულებები, ჩვენ ზუსტად ალბათ რავი, თქვენახებში ჯავეთ და ყველაფერი შესრულებული გქონდა. ანუ ყველა საკითხი გქონდა შესრულებული და წავიდა რა რეადმისიას ხელი მოვაწერეთ და გამარტივებული რა იყო პირველი დაბიჯი, გამარტივებული სავიზო რომ 10 დღეში ვიზა უნდა მოეცათ ევროკავშირის. მანამდე, უზარმაზარი პრობლემა იყო, ხო? და მერე ჩავედით რა, რომ რაღაცა საბოლოო შეხვედრა იყო, რომ დავასრულეთ ეს ყველაფერი და ვეუბნებით ევროპულ მხარეს, ევროკავშირში ბიუროკრატებს ვეუბნებით, რომ ეხლა მოგვეცით შემდეგი ნაბიჯი, ხო? ანუ როუდმეპი ერთი დავასრულეთ და მოგვეცით ეხლა შემდეგი ნაბიჯი, რომ კიდე რა უნდა გავაკეთოთ რა, რომ შემდგომ ხომ უნდა მივიდეთ უვიზოზე, ჩვენ ევროკავშირში გაწევრიანება გვინდა და იცით რა გულპასუხე ეს. ვერ მოგცემთო და რატო ვერ მოგცემთო ჩვენ მკითხეთ. ეხლა ჩვენ რომ მოგცეთო ეს თქვენო, წახვალ და ისე ერთში გაკეთებულს ჩამოგვიტანთო და ეხლა მე რა ვქნათ, უარი როგორ გითხრათ. აი მართლა ეს იყო რეალობა. ხო, ანუ მათი ბიუროკრატია იყო რეალობა. ამის საპასუხოდ გავიხსენებ, აი ეხლა ევროკავშირის გაწევრიანებაზე რომ ჩავედით, ამაში საგარეო კომისარის ოფისში ხვდებით მთელ ბორდს, რომელიც საქართველოზე მუშაობს და როგორი პერიოდია იცით, აი ეს რაღაცა 12 პუნქტი რომ მოგცეს და არ კეთდება და ასე შემდეგ და ვეუბნებით რომ მე მგონი ზურაც იყო, ზურასთან ერთად ვიყავით თუ არ ვცდები, მანდაც წასულები და ვეუბნებით ამ ხალხს რომ ესა იქნება ექსპერტები გამოგვიგზავნოთ თქო რა, რომ ეს 12 პუნქტი რო არის, ეს 12 პუნქტის შესრულებაზე რომ რეკომენდაციები გასცენ რა, რომ იქნებ ქართულ მოცნობამ ეს გააკეთოსო და შემოქმედა სხვა შორის არ ვიტყვი სახელს, მე საქართველოშიც მუშაობდა ის საელჩოში რა, წარმომადგენელი იყო და გაეცინა რომ თქვენ საქართველოში იმდენი ექსპერტები გყავთ, რომ ზეპირათიც ის რა არის გასაკეთებელი, თქვენ კი არა მოლდოვაში, უკრაინაში და სხვა ქვეყნებში ეგენი მუშაობენ, ამიტომ მოდი ხთავს ხო არ მოვიტყუებთ, არის პოლიტიკური ნება კეთდება, თუ არ არის არ კეთდება, ანუ აქ ექსპერტიზის ნაკლებობა არ არის. აი ეს არის რეალობა. რატო მოხდა ის, რაც მოხდა? ჩემი აზრით, რეფორმატორი, ინოვატორი, ნაციონალური მოძრაობა, რომელიც იყო ხელისუფლებაში ყოფნის დროს, თავისი შეცდომებით ეხა არავის ეგონოს, რომ ეხა ჩვენ ვახტებით იმას და მარტო იმიტომ მოვედით სამწუხაროდ აქამდე სადაც მოვედით. კი. ჩემი აზრით, ნაკლებ რეფორმატორი იყო ოპოზიციაში ყოფნის პერიოდში, მან
იდეოლოგია ნაცმოძრაობა, აი ორი იდეა ებრძვის ახლა საქართველოში ერთმანეთს რა. ერთი არის პროვინციული ჩაკეტილი, როგორ იცი, უამბიციო, კორუფციულ ჭაობში მყოფი საქართველო, რომელიც აი ღვთისგან დავიწყებულია რაღაცა ტერიტორია, მეორე ამბიციური მსოფლიოში თავის სიტყვას ამბობს, მაგალითებს ქმნის, აი რაღაცა ქართული კრეატიული ინოვაციური პოტენციალის რეალიზატორი. აი ეს ორი იდეა ებრძვის რა. 2013-12 წელი აი ეს პირველი ნაწილი იყო, ხო? კიდე ერთხელ ხას უსვამთ თავისი მინუსებით, მაგრამ გაცილებით დიდი პლუსებით თუ შევადარებთ ვიდრე ისა. დღეს არის აი ეს რაღაცა ჭაობი, ჩახარშვა, რაღაცა როგორ იცით, აი როგორც ბიძინა ივანიშვილი თავისი სახლიდან არ გადის, ისე სახლიდან არ უნდა გავიდეთ არავინ თითქოს რა. ანუ უნდა ვიყოთ მოწყვეტილი გარე სამყარო, როგორც თვითონ არის რა ცხოვრებითაც ცხოვრობს, უბრალოდ ერთი განსხვავება რომ მან ის იმას ვერ იაზრებს, რომ მას ახლა ბევრი ფული ჰქონდა და გაუნახებდა სხვათა შორის, მაგრამ აქვს ეს ფული ხან კორუფციიდან, ხან სქემებიდან, იმისგან დაალაგებული და ასე არ ცხოვრობს ხალხი და ამის მაგალითი არის მიგრაციაში შობადობა. ეს იყო, მე ვფიქრობ, რომ აქ არის პრობლემა, რომ არჩევნებიდან არჩევნებამდე შუალედში ნაციონალურ მოძრაობას უნდა ემუშავა, რომ ის რეფორმები, რაც გაკეთდა ხომ, ამ რეფორმებზე საუბარი ყოფილიყო თავდაცვიდან დაწყებული, რა ვიცი, საგადასახადოდ დამთავრებული, თვითმმართველობებით გაგრძელებული თუ ნებისმიერი რეფორმა გააკეთებით დამთავრებული, ხო? ეხლა მართლა ის თაობა, რომელიც ქუჩაში ახლა არის გამოსული, ეს ის თაობა, რომელმაც ჩააბარა კორუფციისგან თავისუფალ გარემოში, თორე ჩემ პერიოდში კორუფცია იყო კატასტროფული და რა ვიცი, შემთხვევით თუ მოხდებოდა ფულის გარეშე ადამიანი, ხო? რამდენს გაგვივლია ეს უზარმაზარი ტანჯვა, ხო? რაც იყო ჩაბარება, რომ ელემენტარულად თან იქაც რა განათლებას იღებდი, ეხლა იქაც შიგნით უზარმაზარი პრობლემები. სხვა შორის ჩემი სტუდენტური პერიოდი იყო, რომ მე გამოკითხვებს ვაკეთებდი ტექნიკურ უნივერსიტეტში კორუმპირებულ ლექტორებთან დაკავშირებით რა, რომ აი გამოგვევლინა და ხო, მე მგონი ეს მაინც არ აქვს დღეს ამას. თუმცა ხა ტექნიკური უნივერსიტეტის რექტორი ისეთი პიროვნებაა, სიცოცხლე მე თვითონ მსხვენია, იმიტომ რომ ძალიან მაგარი ფაკულტეტი შეიქმნა სახელმწიფო მართვის თავის დროზე, უნდა ვთქვათ, შევარდნაც პერიოდია ჯერ კიდევ და ტექნოლოგია წარმოებს სოფლიო ტექნოლოგიურ განვითარებაშია ხელოვნურ ინტელექტზე საუბრობს რაღაცა ტექნოლოგიებზე, ახალ ტექნოლოგიებზე და ტექნიკური უნივერსიტეტი, რომელიც ამისი ბაზა უნდა იყოს, მიხვდით, აი ცოდნის წყარო უნდა იყოს, იქიდან ახალი ეკონომიკა უნდა დუღდეს ახლა საქართველოში, არის ის, რაც არის დღეს, ხო და ხა მის რექტორსაც რო შეხედავ, სხვა რა უნდა იყოს, ხო, თავის კრიმინალური წარსულით სხვათა შორის. ან ხელისუფლების სახე არის ეგეც რაღაც თვალსაჩინო, ხა ივანიშვილის ახსენე და ზუსტად ეგ აქ ნათქვამი რაღაც თავის სივრცეში რო არ ჩაკეტილი, ნათქვამი ხო აქ რომ ადამიანებმა რო ნახეს დასავლური სამყარო და კარგი ცხოვრება, უფრო გაუბედურდნენო და მაგითი ცხოვრობს მაგ სტანდარტით, რომ ანუ რაც შეიძლება ნაკლები შეხება გქონდეთ ადამიანებს. და მეორე კომპონენტს ვიტყვი სხვათა შორის, ახლა ჩვენ არ ვაფასებთ იმ ძალიან ძლავრ დეზინფორმაციის, ასე ვთქვათ, ჰიბრიდული ომის მექანიზმს, რომელიც საქართველოში მუშაობს. მე ბოლო პერიოდში Facebook-ზე ბევრს წერ ხოლმე ამასთან დაკავშირებით და ბევრს მუშაობთ ამ თემებზე, სხვა შორის თუ გინდათ პაატა მანჯგალაძე მოიყვანეთ და ჩემი აზრით ერთ-ერთი საუკეთესო სპეციალისტია ახლა დღეს როგორ მუშაობს რუსულის ჰიბრიდული ომი, თავისი სურყოვების და სხვების მიერ დაგეგმილი. ნახეთ რა ხდება, ბევრი გიჟური ინფორმაცია შემოდის, რომ დაგაბნიოს, ანუ ტყუილი მართალი ვეღარ გაარჩიო, გმირი თუ პიარი, ანუ ანწუხელიძის თემაც, მე ხვდი მე კიდე რაღაცა და ადამიანებს რაღაცა გონების დაბნელება ხდება. მე ხვდით, ანუ იმაზე კი არა რომ აბსოლუტური ჭეშმარიტება რამე დაადგინონ, რომ ეს ასე იყო, ან ისე იყო, ყველაფერში დაეჭვდე. მე ხვდი ყველაფერზე კითხვა დასვა, ყველაფერი მას ხდა და მე ვფიქრობ, ასევე აი ამ ბინძური მეთოდით ბრძოლისთვის საერთოდ მზად არ აღმოჩნდით, იმიტომ რომ აი ხა მე რასაც უყურებ, რა ჩვენ გავიარეთ, ხო, ახლა განსაკუთრებით პირველი მე სადღაც 2019-20 წლიდან უფრო დავინახე რა ეს რა სისტემა მუშაობს, ხო? მანამდე ამას ჩვენ არ ვაფასებდით, რამდენად მძიმეა ადამიანების ტვინზე ზემოქმედება, ხო? კიდევ ერთხელ ვამბობ, გაეჭვებს, ჭეშმარიტებაში გაეჭვებს. ანუ ანწუხელიძე გმირი თუ არის თუ არა, ანუ უკვე კითხვას, რომ თუ
მიხდით ანუ აი ეს არის რუსული ასე ვთქვათ დეზინფორმაციის აი ამ რაღაცა ომის მთავარი რომ გამოგფიტოს რომ შენთვის სიწმინდე არ არსებობდეს რომ შენ რაღაცა ანუ ნახეთ კითხვა დავსვათ რა ვიცი ბევრი იწერებოდა 300 არაგულზეც კითხვა უნდა დაისვას ესე იგი 9 ძმა ხერხეულიძეც კითხვა უნდა დაისვას და ანუ აქ კითხვას რო დასვავ ადამიანი თუს რო გააჩენ ხო უკვე პრობლემაა და ამას აკეთებენ ხო რომ შენი ასე ვთქვათ ერის ფუნდამენტის დეგრადაცია მოახდინონ სამწუხაროდ ეხლა უნდა ვთქვათ რომ 1801 წლის მერე ნუ ხა 200 წლის მანძილზე ფაქტობრივად ჩვენ ვიყავით ოკუპირებული ხო 2 წელიწად ნახევარ 3 წელიც არა გამონათება ქონდა 18-21 წლები ხო აი ეს იყო მთელი ჩვენი ასე ვთქვათ დამოუკიდებლობის ისტორია დანარჩენი იდეაში დნმ-ში ილია ჭავჭავაძეში რა ვიცი სხვადასხვა ადამიანებში გაცოცხლებული ეს ჩვენი ისტორია ხო ეხლა თუ 1801 წლის უკან წავალთ იქაც ქართკახეთი იმერეთი შიდა მტრები დაყოფილი ირანი ოსმალეთი რუსეთი რა ვიცი ყველა საგარეო მტერი იყო ხო და ეხლა ალბათ ისიც რა ქვია სოლომონ მეფე რომ მიდიოდა ხრესილის ბრძოლაში იმასთვისაც შეიძლებოდა კოც ეთქვა რომ სად მიდიხარ ეხლა საბრძოლველად ხო სწორია ანუ ყველაფერი უფასურდება რა ან დავით აღმაშენებლის ეპოქა რო აიღო ეხლა წარმოიდგინეთ კოცის იდეოლოგიით დავით აღმაშენებელი საქართველოს მტერი გამოდის ხო ასე გამოდის რა იმიტომ რომ მან ამბიცია გამოაჩინა რომ უნდა გავაერთიანო საქართველო უნდა იყოს რაღაცა სავაჭრო გზა ერთ-ერთი მთავარი საგანმანათლებლო ცენტრები შექმნა ხო უზარმაზარი რეფორმებია გატარებული ანუ რეფორმისტული კუთხით რო შევხედოთ დავით აღმაშენებელს და არა მხოლოდ ასე ვთქვათ მეფე ასე ვთქვათ მხედართმთავარი რა ნუ საოცარი რეფორმებია გატარებული მე ხშირად ვამბობ ხოლმე რომ ეს ადამიანი აი როგორ დაიბადა ამ გარემოში ანუ საიდან მოხდა მისი ჩამოყალიბება ამ ხელა ხედვის მქონე ადამიანად როცა მართლა იმის რა ქვია საღორიის ტყეში ვერ გადიოდა სანადიროდ მეფეები ისეთი მდგომარეობა იყო ხო ქუთაისში ტახტზე ადის ადამიანი და იქედან იწყებს ააშენა მაგრამ ნუ ხა მის ეპოქას რო კოცი შეხვედროდა ეს იქნებოდა და აი კიდევ ერთი კითხვას დავსვა ბოდიში ბევრს საუბრობ ძალიან უბრალოდ აი საზოგადოებას ეხა კითხვა დავსვა რომ აი წარმოიდგინეთ რომ 2003 წელია და ბიძინა ივანიშვილი მოდის ხელისუფლებაში. ანუ აი ეს მენტალობა მოდის ხელისუფლებაში. აი კითხვას დავსვა უბრალოდ. ფიქრობთ რომ ან გზა იქნებოდა, ან წყალი იქნებოდა, ან რამე განვითარებული იქნებოდა, ან კორუფცია არ იქნებოდა ან რამე რეფორმა იქნებოდა. აი კითხვა ან თუნდაც გაყინულ პენსიებსაც კი ვერ უშველიდით რა. იმიტომ რომ მისი მთელი მოდელი ეს არის რუსულ ოლიგარქული მართვის მოდელი, სადაც დიდი ფინანსური ასე ვთქვათ კაპიტალის მქონე ადამიანები უნდა ცხოვრობდნენ კარგად, ხალხი უნდა იყოს გაბრუებული. აი მართლა რო გავამარტივოთ, ხალხი უნდა იყოს გაბრუებული და თვითონ უნდა იყვნენ კარგად. და ბოლოს ვიტყვი, აი თუნდაც შევხედოთ ერთი საკითხით. 2003-12 წლების არქიტექტურა და სიმბოლიკა რა იყო? იუსტიციის სახლები, პოლიციის შენობები, საგადასახადოები, ტურისტული ცენტრები, ახალი სასტუმროები, ახალი მიმართულებები, სიღნაღი, რა ვიცი მე, ახალციხე, ბათუმის ცენტრი, თბილისი, აღმაშენების გამზირები და თბილისი, ქუთაისი, რამდენი შეგვიძლია ჩამოთვალოთ, ხო? რა არის სიმბოლო ქართული ოცნების ხელისუფლების? რა არის სიმბოლო? თავისი პირადი სასახლეები. ამაშია ღირებულებითი სხვაობა. ანუ მართლა ღირებულების სხვაობა, ხო? და აი ამ რეალობაში ვარ ჩვენ, ძალიან დიდი ბოდიში რომ არა, ბოდიში, იმიტომ ვართ რომ ვისაუბროთ რაც გაქვს სათქმელი. იცი რა მაინტერესებს, შენი აზრით ზოგადად ქართული ოცნება ხო რაღაცა ყბადაღებულად თვითონ ესე პოზიციონირებს, რომ არის ეროვნული ძალა და ეროვნული ღირებულების დამცველი და ამ შემდეგ და ანუ ოპოზიციაზე ყოველთვის აკეთებს აქცენტს დღეს ახლა ეს ამ რეჟიმში ვცხოვრობთ რომ რამც უცხო ძალების იდეების გამტარებლები ვართ ჩვენ და აგენტები და ასე შემდეგ. რაში დაჭირდა მათ შორის საქართველოს ეროვნული გმირების ამ სახით მიწოდება ადამიანების თითქოს მართლა გაუფასურება არის რაღაც ერთგვარად. ან კი გამოდიან და თავს იმართლებენ რომ
რა თქმა უნდა გმირი იგულისხმაო მიუხედავად იმისა რომ ეს თქვა, მაგრამ ფაქტია რომ მან თქვა რომ უაზრო მსხვერპლიო, როდესაც უაზრო მსხვერპლს უწოდებ ადამიანის გმირობას, მან უკვე შეუძლებელია რომ იმას გულისხმობდე, ხო? აი რუსეთთან არის ალბათ პირდაპირ მაშინ, იმიტომ რომ რუსეთთან ომის დროს თავგანწირული იყო ეს ადამიანი, ხო? აი როგორ ფიქრობ რამ გამოიწვია საბოლოო ჯამში რომ აქამდე მივიდნენ რომ კითხვის ნიშნები დასვეს. აი კი ისაუბრე ამაზე, მაგრამ მაინც რაში დაჭირდა? მაინც თავარი მიზანი არის ერის ღირებულებითი სისტემის დანგრევა, ჩამოშლა. ანუ თუ შენთვის პატრიოტი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას, თუ შენთვის გმირი კითხვის ნიშნის ქვეშ, მაშინ შენ რა ერი ხარ? კი. მაშინ შენ გეკარგება ბრძოლის მიზანი, ხო? ანუ სამიზნე გეკარგება. მიხვდით? ანუ თავისუფლება, სუვერენიტეტი, დამოუკიდებლობა, დემოკრატია, ევროპა, ყველაფერი ეს ხო რატო გვინდა, რომ ჩვენ ვხედავთ ძლიერ ერთიან საქართველოს, რომელიც არის ცივილიზებული სამყაროს ნაწილი. თუ ის ადამიანები, ვინც თავი გასწირა ამისთვის, კითხვის ნიშნის ქვეშ დგანან, თუ ბრძოლა არის ასე ვთქვათ გასაკიცხი და ლაჩრობა ან ხელების ჩამოქნება არის დანებება, არის ვაჟკაცობა, ხო? მხოლოდ იმიტომ რომ ცრუ ნარატივი შემოიტანო, რომ ვისაც თავის სამშობლო უყვარს და მზად არის დაიცვას, იმას ომი უნდა და ვინც მზად არის რომ დანებდეს, ის ყოფილა ვაჟკაცი რა. ხო, პატრიოტი. ანუ მიხვდით, ანუ რაშია იცით საქმე? ეს პირდაპირ ახლა რა ფაზაშიც გადავიდა ეს ყველაფერი. ეს გადავიდა ფაზაში, როდესაც აი ამ ერის ფუნდამენტის საბოლოო მორყევა, რომ ჩავიქნიოთ მე და თქვენ ხელი. რომ თქვათ, რომ არაფერი არ გამოვა. რომ ჯანდაბას, აი ანუ საბოლოო ჯამში მართლა მივიდივართ, კი. ხო, აი უბრალოდ რომ თქვათ, აი ნახეთ დავით აღმაშენებელი, თამარის ეპოქა და მერე მოდის ეს მთელი ასე ვთქვათ უძრაობა კი არა სტაგნაცია გიორგი ბრწყინვალეს დროს ცოტა გამონათება მერე საერთოდ რა დონეზე ვიყავით წარმოვიდგინეთ ყვითას ყიდვა მე ცოტა სწრაფად გავდივართ ხა ისტორიას ხო ასლეულებს გადაუვარით რა მაგრამ ნახეთ ბოლოს ყვითას ყიდვა ის დონეზე მივალთ მიხვდით ანუ მონობა ხო ეგ არის რა რომ შენივე მოქალაქე იპარავს ადამიანს ყიდის სხვაგან ხო შენ ანუ გვერდზე სოფლიდან მაგდონეზე მივალ და მისული იყო 90-იანი მოიცა ვინიტაცებდა ამ ხალხს ვერ გავიგე სვანეთზე ბევრს ულაპარაკობენ იმდენი ინფორმაცია ამოვიდა ეხა რომ რა ვიცი მე მგონი თვითონაც ხვდებიან რომ დიდი შეცდომა მაგრამ რას ხვდებიან არ ვიცი მათი პროპაგანდისთვის არაფერს აზრი არ აქვს ხო თავისას აჩვენებენ რა მე ვფიქრობ ეს არის ანუ დაგვაეჭვონ მაგრამ რატო ხდება ეს ყველაფერი რატო აკეთებენ ამას ძალაუფლების შესანარჩუნებლად მეტი სხვა ხო არ დარჩენიათ არაფერი ანუ აი უბრალოდ წარმოიდგინე ხა კითხვას სვავდი რა იმ დღეს ვიჯე ვისხედით და სვავდი კითხვას რომ ჯო ანუ ჯანდაცვის მინისტრი სად არის ეკონომიკის ministri სად არის იუსტიციის აი ანრი ოხანაშვილი იუსტიციის ministri რო გახდა იმის მერე გაქრა პარლამენტში რო იყო როცა აი ეს რაღაცა ტყუილების კორია რაღაცა როლს ასრულებდა ამ პროპაგანდაში იყო აღმასრულებელი ხელისუფლება ფაქტობრივად არ არსებობს არ ჩანს კი საერთოდ არ ჩანს არა ადამიანებს საქმე ვისაც ჭირდება სამედიცინო სექტორი ვისაც ჭირდება რაღაცა მედიცინა განათლების ministri ეკონომიკის ministri ანუ ჩვენი ნომერ პირველი პრობლემები ხო ეს არის ფასები კატასტროფული უმუშევრობა მიგრაცია შობადობა ისტორიულ მინიმუმზე დასული ფაქტობრივად ერის გენოციდი ხდება ამაზე არაფერზე მსჯელობა არ არის ანუ არა თუ არ არის არც კი ცდილობენ ანუ ნახეთ აი ცდილობაც არ აქვს რომ მაგალითად გამოვიდეს და ჯანდაცვის მინისტრმა რაღაც კამპანიურად დაიწყოს რომ მე ამას ვაპირებ ამას ვაკეთებ აი ესე ვაკეთებ ამის ცდილობაც არ არის რატო იმიტომ რომ მის ამ მანქანაში რომელიც აწყობილი აქვს დღეს დეзинფორმაციის მანქანა ხო ზუსტად აი ამის ადგილი არ არის იქ უნდა იყოს მუდმივად სიგიჟე და ბევრი ამბობს ახლა რომ სტრატეგიულად გათვლილი აქვს ნაბიჯები არა ხალხო არც ეგრე არ არის ყოველ დღე უბრალოდ ერთ რამეს ფიქრობენ დღეს რა სიგიჟე უნდა გამოვაგდო მაგის ნაწილია ეს ეგრეთ წოდებული ღალატის კომისია ეგრე დავარქვით ჩვენ რასაც აკეთებენ იმიტომ რომ მთლიანად ყურადღება მხოლოდ მაგაზე არ გადატანილი და არა სხვა დღის წესრიგი შეჭამა მაგრამ ამ კომისიაზე რას ფიქრობ მათ შორის ეგეც მაგის ნაწილია რომ რაღაცა ისტორია გადაიწეროს მოდი თქვენ თავიტყვი პირველად გულწრფელად რა მართლაც მე არ მივედი ხუთშაბათს იქ რა მაგრამ სულ მაგ შინაგანი აი გეუბნებით რომ შინაგანი დაუკმაყოფილების გზნობა მაქვს რომ არ მივედი აი პირდაპირ გეუბნებით იმიტომ რომ ბევრი ფაქტორის გამო
ну, რა თქმა უნდა, პარლამენტი არალეგიტიმურია, აშენ, მაგრამ მაქვს ეს გზნობა რა, მით უმეტეს დღეს რაც უყურე ხა საუბრებს, ხო? მე აბსოლუტურად ვფიქრობ, რომ ზუსტად მე თუ დამისვავდნენ ბევრ კითხვას, ძალიან წაგებული გამოვიდოდნენ კოცები. თან ის ადამიანი თუ დამისვავდა კიდევ ერთხელ ვამბობ კითხვას რა, რომელსაც რომ მივიდა, თვითონაც ნახა რა სისტემა დახვდა, სადაც მე ვიყავი და არა მარტო მე, ხა ბევრი ადამიანი რა. და რა დატოვა? ხო, ანუ რა გააგრძელა? აი, მაგალითს გეტყვით, ერთ მაგალითს გეტყვით რა. იუსტიციის სახლების პროექტები ისე ვითარდებოდა, რომ ცხეთაში ჩვენ ვაკეთებდით ახალი მიდგომის იუსტიციის სახლს, რომელიც იყო მუზეუმი და იუსტიციის სახლი შერწყმული ერთმანეთში. ანუ ქალაქის სპეციფიკიდან რადგან ასეთ ინფრასტრუქტურას ვაკეთებდით, ასეთ იმას ვთქვით, რომ რატო უნდა იყოს ეს მხოლოდ და მხოლოდ მომსახურების ცენტრი. მოდი ამ ინფრასტრუქტურაში იყოს გაერთიანებული საქართველოს ისტორია, 1000 ტურისტი ჩამოდის, ბევრი რამ, ბიზნეს შეიძლება რომ რაღაც შესთავაზოს, ხო? ოღონდ ესე კი არა, ნახეთ, კონცეფცია როგორი გქონდა, რომ იცოდეთ, აქ ეს ოთახი და აქ ეს ოთახი კი არა, შედიხარ. ანუ საქართველოს მოქალაქეც არის, უცხოელიც არის. თან ეს კონტაქტი იქნება, თან რაღაცნაირად ბიზნეს სინერგიას წარმოშობდა რა, ანუ პლატფორმა, ფაქტობრივად საკომუნიკაციო ველი. ის იუსტიციის სახლი არ აშენდა რა, იმიტომ რომ ვერ მოესწრო რა და ჩვენ ვერ მოვასარით და რაც ვერ მოვასარით, არაფერი არ გაკეთდა. იმის მერე რაც გაკეთდა იუსტიციის სახლები, მათ შორის ყაზბეგში ვიყავი რა, არც ერთი კონცეპტუალური შინაარსი არ არის დამატებული რა. ანუ აი მაგალითად გეტყვით, იგივე თბილისის იუსტიციის სახლში არის just cafe, ბევრმა არც იცის რა, რომ კაფეში ვსიხარ, ყავას ვსვავ და უკვეთავ სერვისებს, ხო? ეს აბსოლუტურად გიჟური იდეა, შემთხვევით ერთ-ერთი ტვინის штурმის დროს, ასაც ვეძახით, მოგვივიდა რა და გავაკეთეთ, ხო? შემდეგი ეტაპი იყო, რომ რატომაც არა, რომ პირიქით იყოს კაფეში იყოს და კაფე იუსტიციის სახლში, ხო? აი მაგალითად ყაზბეგში რომ გაკეთდა, იქ შეიძლებოდა ფანტასტიკური სივრცის გაკეთება, ჯერ არქიტექტურულად, ну, კაი, გემოვნებაზე არ დაუბენო ვთქვათ, მაგრამ ჩემი აზრით ძალიან ძველი, ასე ვთქვათ, მიდგომა არქიტექტურულად ყაზბეგის შემთხვევაში რაღაცა კარავს გავს, რატო გავს კარავს, არ ვიცი. მაგრამ იმიტომ რომ იუსტიციის სახლის შინაარსი ეს იყო, რომ თანამედროვეობა უნდა შეეტანა. აი მაგალითად ყვარლის იუსტიციის სახლის მაგას ვამბობ, რომ აი მაგალითია, ქართული არქიტექტორების გაკეთებული არეგონოს ვინმეს რო ხა უცხოელებს, რაღაცა რომ მიდიხარ ღამით, ვინც მოხვდებით, რა ფრინავთებში არის, თითქოს აი ამ ალაზნის ველზე და რომ მიუახლოვდე პატარა, დიდი არ არის, მაგრამ გოხდა. ახლა რას ვამბობ, ნახეთ ყაზბეგში იუსტიციის სახლში რომ გაკეთებულიყო სათანამშრომლო სივრცე, სადაც შეხვალ ინტერნეტია, კაფეა, სერვისიც არის, უცხოელიც შედის, ქართველიც შედის, ბიზნესები განათავსებენ, თქვათ, კერძო სასტუმროები თავის ინფორმაციებს, ხო? რაღაცა, აი, კონტაქტ წერტილი რო იყოს, თანამშრომლობითი, ეს იცით ეკონომიკას როგორ ავითარებს? როგორ ავითარებს იმ ყაზბეგში მცხოვრები ადამიანის, თქვათ, გესტჰაუსების სისტემას, ქუჩაში კი არ მოუწევს დგომა რაღაცა, რომ პირდაპირ იცი, რომ იქ მიხვალ. მერე დამატებით სერვისებს ხედი, ხო, ტურისტი ხო ის არ არის, მხოლოდ რომ ჩამოვიდეს, წავიდეს, რაც მე დამატებით სერვის იყიდის და სიამოვნებას მიიღებ, შენ შემოსავალს მიიღებ, ხო? აი ეგეთ რაღაცებზე ვფიქრობდით რა და ამ სამწუხაროდ იდეა ჩაიკეტა და ერთ-ერთი რაც დაამატა, ესეც უნდა მოყვე, საინტერესო იქნება თქვენთვის, დაამატა just taxi. ანუ ხო არის just cafe, არის just drive, ანუ ავტომანქანით მიდიხარ და ფანჯრიდან იღებ, რომელიც პერიოდულად გაჩერებულია ხოლმე, სხვა შორის, იმიტომ რომ არავინ არ ამბობს, რომ ეს სერვისი არის, თორე რატო გადმოვა ხა პარკინგზე, რატო დააყენებს ადამიანი და რატო შევა პასპორტის სასახელოდ, როცა შეიძლება ფანჯრიდან მიიღო, ხო? საზოგადოებას ვეუბნები, ეს სერვისი წესით ეხაც უნდა მუშაობდეს რა. მაგრამ just taxi და მე და ეხა რა არის just taxi მის გაგებაში რა, რომ ტაქსები დააყენა, იუსტიცია მიყიდა ტაქსები და ტაქსები დააყენა იუსტიციის სახლის ტაქსი დგას და აწერია just taxi რა და ბჭო მე გავაანალიზე საიდან მოვიდა მეთქი ეს და ჩვენ მართლაც გქონდა განვითარება ხო ეს just cafe ისა და just taxi გქონდა კონცეფციაში ოღონდ რა გქონდა უცხოეთში ხო ხართ ნამყოფი ტაქსებში უკარო ეკრანებია და გვინდოდა ტაქსებში ესეთივე ეკრანები გაჩენილიყო რომ იქედან სერვისი პირდაპირ შეგეკვეთა რა და ფიქრობდით რომ კერძო სექტორისთვისაც კარგი პლატფორმა იქნებოდა რომ ის თავის სერვისებს დაამატებდა რა მიხვდით ანუ ტაქსში უკან ეკრანი არის ამათ ეთქო პრეზენტაციაში ამოიკითხეს just taxi
შეიყვანეს ტაქსი და ტაქსის ბიზნესში შეიყვანეს იუსტიციის სახლი. გესმით რაშია საქმე? ანუ აი ამ დონის იმაზე ვსაუბრობთ რა. არ ვიცი, შეიძლება ვიღაცამ ბიზნესურად შეხედა, რომ ფულს გავაკეთებ ახლა. ჩემი ტაქსები იქნება. ამ ადამიანებს ველაპარაკებით რა და მე ვფიქრობ, რომ აი მართლა ეს ღირებულებითი სხვაობა ძალიან ნათელია. სხვაობა დიდია კი. ხო და ამ მას რომ რეალობას რომ დაუბრუნდეთ სამწუხარო რეალობას რომელშიც დღეს ვართ ყოველდღიურად ანუ უკვე 140 თითქმის 140 დღე ხდება მე მგონი რაც პროტესტი მიმდინარეობს ქალაქში და და ითქვას რომ ამ პროტესტის მნიშვნელობა რომ არსებობს კიდე გაუჩერებლად და არ შეწყვეტილა ძალიან მნიშვნელოვანია რომ გავიაროთ მოკლედ რას მივახციეთ ამ პერიოდის განმავლობაში რა თქვენ ძალიან აქტიურად დადიხართ საზღვარგარეთ მათ შორის საერთაშორისო პარტნიორებთან კომუნიკაციის ნაწილში თუნდაც ის სანქციები რაც არსებობს დღეს მათ შორის ამ მუშაობის შედეგია ის არაღიარების პოლიტიკა რაც არის დღეს კიდე დღემდე და არ უღიარებიათ განათლებული ეთნობის ხელისუფლება ის რომ არჩევნები არალეგიტიმურად ცნეს და ასე შემდეგ ეს ზუსტად ოპოზიციის მუშაობის შედეგია საბოლოო ჯამში და მათ შორის ამას დამატებული პროტესტი ხო თუმცა უფრო და უფრო რთულდება სიტუაცია იმ თვალსაზრისით რომ უჭერენ უფრო მეტი რეპრესიული კანონები შემოდის რამდენადაც ვიცი აპირებენ კიდევ უფრო მეტად ოპოზიციური პარტიების შეზღუდვას შეიძლება აგგრძალონ საერთოდ აიკრძალოს ის მსხვილი პარტიები რომელსაც ისინი თვლიან და აჩვენებენ საზოგადოების თვალში რომ ეს არის რაღაც ძალადობისკენ მოწოდებული პარტიები და ასე შემდეგ როგორ ფიქრობ ამ სიტუაციაში და ხშირად მიდის საუბარი იმაზე რასაც უნდა ითქვას რომ ხშირად საუბრობ ხოლმე ასევე შენ ზურასთან ერთად პირველ რიგში მაყურებლისთვის ყველაზე მეტად თვალსაჩინო არის ხომ რომ თქვენ საუბრობთ ყველაზე დიდი ხანი ამ რაღაც ოპოზიციის კოორდინაციაზე და ამის მნიშვნელობაზე როგორ ფიქრობ და ხშირად კრიტიკის საგანიც არის საზოგადოებისგან არ ვიცი მე მგონი შენც ქონდა ხო გადაცე მან კითხვებს როსავენ მოსახლეობა და მე ფორმულაზე იყო თუ არ ვწდები რა კითხვები იყო ძირითადად ხალხისგან და შენ როგორ ფიქრობ რა არის ყველაზე მეტად კრიტიკის საგანი მათი მხრიდან ან მოსახლეობის მხრიდან ხო მოდი დავიწყოთ რა მიღწევები გვაქვს სად ვართ და ასე შემდეგ ხო პირველი მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ბრძოლის ველი და ხაზი გავავლეთ რა ანუ არაღიარება ეს შემდგარი ფაქტია რომ ქვეყნის შიგნითაც და ქვეყნის გარეთაც ქართული ოცნება არის არაღიარებული რეჟიმი რომელსაც მიტაცებული აქვს ძალაუფლება ანუ ეს პარლამენტი არ არის აღიარებული მეორე ფიქრობ შევძელით რომ ეს წინააღმდეგობის ხაზი არის ერთიანი და რღვევა აქეთ მხარეს არ მომხდარა ანუ ყველაში გულისხმობ რომ ვიღაცა გადაებირებინათ სოლიდური ან ვიღაცა წაეყვანათ არ მომხდარა მესამე რომ მანდატებზე უარის თქმიდან გამომდინარე ამ პარლამენტის ლეგიტიმაციის თეორიული საფუძველი ფაქტობრივად აღარ დავტოვეთ ხო? ანუ საკონსტიტუციო ეგრეა რომ მოკლედ ეს ჩვენი პარლამენტარობა გაუქმებულია ეს ვერ აღდგება რა. ანუ ამას რატო ვამბობ რომ ლეგიტიმაციის უკან დაბრუნების ერთ-ერთი გზა არის არჩევნები. სხვა გზა არ არის. სავაჭროდ მაგას ვეღარ შემოიტანენ რომ ეს მოხდეს ხო? საგარეო ასპარეზზე ესე იგი პროტესტი ჯერ ვიტყვი რომ პერიოდულად დიდი პროტესტები არის და რუსთაველზე ნუ რა ვიცი მე მადლობა და მართლა დიდი პატივისცემა ყველა იმ ადამიანს ვინც ყოველდღიურად რუსთაველზე არის მე მაქსიმალურად ვცდილობ რომ ყოველდღე ვიყო ყოველ შემთხვევაში ღამისთევა როცა არის არ არსებობს არ ვიყავ ხო ადგილზე და ისეც მუდმივად ვცდილობ რომ სულ ვიყო პროტესტზე მეორე ეს არის ფართო პროტესტები ხა 8-9 აპრილის პროტესტი ძალიან კარგი იყო ჩემი აზრით სიმბოლური დატვირთვა ჰქონდა ღირებულებითი ესე ვიტყოდი და ბევრი რამ გამოჩნდა აქ სად ვინ მისად დგას ხო პოლიტპატიმრები ყავს როგორც ნომერ პირველი ამოცანა გასათავისუფლებელი არჩევნები მისაღწევია შეთანხმებული ვართ ფაქტობრივად მოთხოვნაში ქვეყანაში არის კრიზისი საზოგადოებას ხოშვის რაღაც კვლევა ვნახე რომ ქართული ოცნების მხარდამჭერების კრიზისს ქართულ ოცნებას აკისრებენ პასუხისგებლობას რომ მანდა ნახოს რა გვაკლია მოდი ამ კითხვას დავუსვავ მე რა მაკლია მე რომ ასე ვთქვათ მე ხო მოქალაქე ვარ არა მხოლოდ პოლიტიკოსი და მოქალაქის პერსპექტივიდან მე მაკლია მე ვხედავ ერთ რამეს რომ აქეთ არის გაცილებით დიდი ძალა მაგრამ ეს ძალები არის დაფანტული აბსოლუტურად აი რაღაცა აი როგორ არის თვით რომ აქ ჯგუფია იქ ჯგუფია თითქოს ყველა რაღაცას ვაკეთებთ რა მაგრამ რომ წარმოვიდგენ რომ ამის კონსოლიდაცია რომ მოხდეს ამ კეთების რაღაცა საერთო საქმეში ეს იმხელა ენერგიას წარმოშობს რომ იქეთ ამ ხარეს მართლა არაფერი არ დარჩება და ვფიქრობ რომ იმ საყრდენ ბაზისსაც გამოვაცლით რაც მათ აქვს თუნდაც მხარდაჭერის თვალსაჩინო
ამას ეს ვერ შევძელით რა და თუ რამით სარგებლობს ეხლა იქეთ ამხარე სარგებლობს აი ამ ნაკლები კონსოლიდაციით ამ ნაკლებ კონსოლიდაციაში ამ კონსოლიდაციაში დღეს მდგომარეობით გეტყვით პირდაპირ რომ მხოლოდ პარტიების კონსოლიდაცია უკვე საკმარისი აღარ არის აი უბრალოდ ეხლა აი რაღაცა ადრე 1-2 თვის წინ ვამბობდი რომ ბიჭო საერთო სურათი მაინც დავდოთ ყოველდღე რა რომ აი რაღაცა ერთად ვართ ხო პოლიტიკური პარტიები მაგრამ დღეს მაგალითად მე ეს აღარ დამაკმაყოფილებდა დღეს ცოტა მეტია საჭირო რა საერთო ბრძოლის პროცესია წამოსაწყები და მე ამის სხვათა შორის ჩემეული ხედვა მაქვს რა უნდა გავაკეთოთ შემდეგი თვის 2 თვის 3 თვის მანძილზე რომ შედეგზე გავიდეთ რა ჩვენ გვჭირდება საერთო საქმე რაღაცა აი ჩვენ ყველამ ერთად ვინც ვართ პატრიოტი ქართველები რომლებიც ვართ უმრავლესობაში მიუხედავად იმისა რომ გმირებს გვილანძღავენ პირდაპირ თქვათ ხო და ამ ხელა შეურაცხყოფას გვაყენებენ ჩვენ ვართ უმრავლესობაში და ამ უმრავლესობამ თავისთავად უნდა აჩვენოს და ჩვენ გვჭირდება საერთო საქმე რასაც ყველა ერთად გავაკეთებთ რა და ეს უნდა იყოს კამპანიური ხასიათის ხო პირველად ვიტყვით თქვენთან გადაცემაში რაღაცა გაწერილიც მაქვს ჩემთვის ეს რაღაცა ჩვენ რაღაც საერთო ინიციატივა უნდა წამოვიწყოთ და ამოცანა ნომერი 1 არის რომ გარდაკარ მთელი საქართველოს უნდა შემოვიაროთ რასაც აქვს ორი მიზანი პირველი შევიტანოთ სიმართლე ყველა ოჯახში ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მათი პროპაგანდისტული არხები ძალიან აქტიურად მუშაობენ და ფიზიკურ შეხებას აქ ერთია ძალიან კარგია რომ პოდკასტია აქაც სხვაგანაც კიდე იხსნება პოდკასტები, მაგრამ საკმარისი არ არის. ამას უნდა ფიზიკური კომუნიკაცია და კონტაქტი. უნდა დაიფაროს ყველა ოჯახი მთელი საქართველოს. და არა ისე რომ აი გავიარე ხა და ქუჩაში დავარიგე უბრალოდ და წამოვიდე. სისტემური, გეგმაზომიერი მუშაობა რომ მაქსიმალურად შევიდეთ აბსოლუტურად ყველგან. მეორე ადამიანებს ავუხსნათ კიდევ ერთხელ, ბევრი იტყვის რა არის ის ხალხმა ამას ჭირდება ახსნა. ავუხსნათ კიდევ ერთხელ რისთვის ვიბრძვით და რატო ვიბრძვით? სად არის სიმართლე? ეს უნდა უთხრათ, იმიტომ რომ ყოველ დღე იქეთ ამ ხრიდან ხდება ტყუილის ტვინში ჩასმა. ჩვენ ამას უნდა ვებრძოლოთ სწორედ ამიტომ. და მესამე ვაჩვენოთ რომ აქეთ აი ეს დაფანტულობა კი არ არის აი ამ კამპანიით ვაჩვენოთ რომ ჩვენ ყველა ვართ ერთი საერთო საქმისთვის მებრძოლი ადამიანები ყოველგვარი პარტიული იდენტიფიცირება აი რო არავინ თქვას მე აქ უყურებ უკვე პოლიტიკოსებს ინდივიდუალურად საზოგადოებრივ პირებს პროტესტში მონაწილეობს სტუდენტი ქალი კაცი უფროსი პენსიო ვინც არის ხო სულ ყველას რაღაც სამოქმედო ზონები შეგვიძლია გავაკეთოთ პრაქტიკულადაც წარმომიდგენია ეს როგორ გაკეთეს ამას თავისი კამპანია უნდა კონდეს, ყველა პოდკასტი რომელიც არის აქეთ მხარეს, ამით უნდა იწყებოდეს და რავით, თუნდაც რა ვიცი, ხელმოწერები შეიძლება შეგროვდეს, ბევრი რამ შეიძლება გაკეთდეს, რომ აი მარგალითად ვამბობ. საზოგადოებაში ხო არის კონსენსუსი იმაზე, რომ პოლიტპატიმრები უნდა განთავისუფლდეს. ანუ სტუდენტი ციხეში არ უნდა იჯდეს. ექიმი თუ მსახიობი არ უნდა იყოს დღეს დაპატიმრებული, იმიტომ რომ სამშობლოსთვის იბრძვის. ხო სწორია რა? მეორე, ხომთან ხვდებით იმაზე, რომ ევროკავშირში ინტეგრაცია არის აღსადგენი და გასაგრძელებელი, ხო? აი მაგალითად, შევთანხმდეთ რა რამდენიმე ესეთ საკითხზე. მესამე, რომ კრიზისია ქვეყანაში და კრიზისთან გამოსავალი არის არჩევნები. ან შეგვიძლია შევიტანოთ საკითხი მაგალითად პარტიების გაუქმება. პარტიები თუ უქმდება საქართველოს ქვეყანაში უქმდება საერთოდ ყოველგვარი დემოკრატიული ინსტიტუციური პროცესი, ხო? ანუ მივიტანოთ რა ეს და უთხრათ ამ ადამიანის გავაგებინოთ რომ ესე კი არა კი აი ზოგი ამის თანამედროვე რა თანამდებობებისთვის ვიბრძვით 14000 ლარიან ხელფასზე თქვით ყველა მოარი ყველა იმ დეპუტატს რომლის განცხადება დაწერა დეპუტატობაზე და 14000 არ არის პატარა ხელფასი ხო საქართველოში არა 14000 ლარზე თვეში ვინც გვისმენს ეხლა თქვა ყველა მოარი ამით ხო ყველა დაამტკიცა რომ თანამდებობებისთვის ბრძოლა არ არის ეს არის მეტისთვის ბრძოლა ხო არის ქვეყნისთვის სამშობლოსთვის აი რაღაც ხიდზე ვართ ხო აი ესა და უნდა შევიტანოთ ღირებულებითი საკითხები აი თუნდაც ის იდეა რომ ჩვენ შეგვიძლია რომ ვიყოთ ძლიერი ერთიანი თანამედროვე სამყაროს ნაწილი ხო ამას სერიოზული მომზადება ტრენინგები უნდა ვიდეო კლიპები უნდა ასე შემდეგ და აი ამ საქმეს თუ გავაკეთებთ და თუ დავისახავთ მისნათ რომ უბრალოდ ის კი არა რუსთაველზე ბევრი ხალხი გამოვიდეს მოდით ჯერ მოვემზადოთ კარგად კიდევ ერთხელ შემოუძახოთ ჩვენს თავს, გავაერთიანოთ და კონსოლიდაცია მოვახდინოთ ამ დაფანტული ძალების, ხო, ანუ ისტორიაზე ვსაუბრობდით რა და ისტორიაში ხო ესე იყო, რომ თქვათ იქ ჩავიდა ერთი მთავარი
მეორე მთავარი შემოიერთა, მოიძლიერა. დავით აღმაშენებელმა კაცო იმდენი ხანი იცოდა სანამ აღმაშენებელთან წასვლა არ სჭირდება რევოლუცია როცა მოხდა 2003 წელს, მაშინაც იგივე პროცესები წავიდა საბოლოო ჯამში, ხო, ანუ და ამით ნახეთ ჩვენ ბევრი საუბრობს ახალ ლიდერებზე და ეს პროცესი გამოკვეთს იმ ახალ ლიდერებს, ხო, რომელსაც საზოგადოება გაყვება. ხო, რომელსაც მოусმენთ, რომ როცა ვარ გასასვლელი ქუჩაში გამოვალ. მიხვდით და ასე შევიდეთ. თუ ჩვენ ნახეთ ბევრი ადამიანია რომ მე ვარ სისტემური მუშაობის მომხრე ადამიანი, ხო? მე ეგეთი ხასიათი მაქვს, რომ სისტემურობაში ვხედავ ყოველთვის გამოსავალს. მე ვამბობ, რომ გამართლება არის 10-20%. 80% არის სისტემურობა, ორგანიზებულობა, თანმიმდევრული მუშაობა, გეგმა ზომიერი მუშაობა. თუ ვინმე მეუბნება გეგმა რა არის, ჩემი გეგმა არის ეს. აგერ გეუბნევით პირდაპირ, რომ ვაერთიანებთ ძალებს, კიდევ ერთხელ ვამბობ, ვიწყებთ 2-3 თვიან კამპანიას, შევდივართ ყველა ოჯახში, ჯერ მოვივლით, ჯერ ჩვენიანებს გავამხნევებთ ამით. იქეთა მხარეს, ასე ვთქვათ, ჩამოშლა დემორალიზებას ვიწვევთ. ხო, სწორია. და კონსოლიდაცია და ერთმანეთსაც ვნახულობთ, ბევრი ყოფილვართ, აქ დავაკაკუნე, იქ მივედი, აქ გავიარე, ამ ქუჩაში შევხვდი და გამოვკითხე, ნახე რამდენი ყოფილვართ, ხო? რაც თავარი, აი, ნახეთ, ამ სისტემაში რამდენი ავტორიტეტული ადამიანია ახლა აქეთ ხარეს, ხო? მე ვამბობ. ძალიან ბევრი და ვერ ვიყენებთ საერთოდ ამას. მომღერალი, წერალი, პოეტი, ეს აქეთ სახელოვნებოვიდან ვიწყებ, ხო და ასე ვთქვათ, ლიტერატური და მე გავაგრძელოთ თუნდაც პროფესორ მასწავლებელი, სპორტსმენი, რა ვიცი მე, ექიმი, რა, სფერო არ არის რომ აქეთ ხალხია სტუდენტი, რა აი წარმოიდგინეთ რომ ყველა ეს ადამიანი პატარ-პატარა აი ხო არის ნათქვამ რომ თითო აგური უნდა დავით აი თითო აგურის დადების პროცესი უნდა დავიწყოთ და ჩემი აზრით დადგება მომენტი როდესაც ჩვენ დავინახავთ რომ იმდენად ძლიერები ვართ რომ შეიძლება 100 და 200 კი არა 300 და 500.000 კაცი გამოვიდეს ქუჩაში და თქვას რომ მორჩა დასრულდა აღარ მინდა ეს ივანიშვილი თავისი ხელით ძალით მოხვეული აი ამ პრობლემეთი რა ქვია რა მოიცა რა მალაპარაკე მაკამათე იმაზე გადასახადი რამდენი უნდა იყოს და ევროპასთან როგორ დავაჭყარო ევროპაში ინტეგრაცია სუის წარმოდგენა მქონდა რომ აი იქნებ შანსი მოგვეცეს აი როგორ უყურებდი ციმე საქართველოს როგორ უყურებ შემდეგ ეტაპს საქართველოს ბრენდინგი ჩვენ ვართ ევროკავშირი უფრო მარტივი smart ბიუროკრატიით ანუ მთელი ევროპული ბიზნესებისთვის გზა გავხსნათ ხო შემოვიდა იდეალური სურათი ონლაინში მთელი ტექნოლოგიებით აწყობილი ანუ იმდენი რამ არის ხო მაგრამ რას ვამ აი ასე უყურებ მე ჯერ ჩვენ გვჭირდება კონსოლიდაცია ჩვენ ვართ მეტი ჩვენ ვართ ბევრი მაგრამ ვართ დაქსაქსულები ორგანიზებულობა ხელი უნდა ჩავჭიდოთ ხელის ჩაჭიდების პროცესი დავარქვათ აი ამ პირველ ფაზას რა გასავლელი გვაქვს ვიღაცამ შეიძლება აღადროს ამის დრო არა მეგობრებო ამის დროა ახლა ხელი უნდა ჩავჭიდოთ ერთმანეთს უნდა გავიაროთ ეს პროცესი ვენდოთ ერთმანეთს საერთო საქმე გავაკეთოთ ხო ბევრი ახალი ადამიანი შემოვიდა ამ პროცესში და ჩვენ ერთმანეთს რატო არ გაგვიკეთებია რაღაც ერთად ხო ხო აი ერთად გავაკეთოთ ეს საქმე. აი ერთად ამას რო გავაკეთეთ, მე ვირწმუნებ ჩვენ ძალებშიც აღარ გვექნება ეს შინაგანი შფოთი რო დღესვე ამ წუთას ახლავე უნდა მოხდეს რაღაც, დაველოდებით იმ 3 თვეს იქნება და 5 თვეს და მაშინ გვექნება გადამწყვეტი შეტევა მეორე მხარეს, როდესაც ვნახავთ რომ უკვე ისეთ მოძლიერებული ვართ და კონსოლიდირებულები ვართ, რომ ჩვენს ერთიანობას ვეღარაფერი ვერ დააზიანებს და იქეთ ხარეს შევუდგეთ. ახლა რა გვეხმარება ამაში ამით დავამთავრებ. იქეთ ხარესაც ძალიან მძიმე ვითარებაა. ეხლა ჩვენ რეალურად აქეთ ბევრს ღიად და საჯაროდ საუბრობთ ჩვენ ემოციებზე, ხან ასე ვთქვათ გულის წყრომაზე, ხან ერთმანეთს ვაკრიტიკებთ. იქეთ არის ჩაკეტილი სისტემა, რომელიც საჯაროდ ვერაფერს ვერ ამბობს. პოლიციელი, რომელსაც ასანქცირებენ, მისი ოჯახი ძალიან მძიმე დღეშია. მეორე პოლიციელი, რომელიც ელოდება, რომ შეიძლება ისიც დაასანქცირო, ჯერ მისი ოჯახი რა დღეშია. და მე ვიცი უკვე პოლიციაში სერიოზული საუბარია სამართალდამცავ უწყებაში. ჩვენ კი ძმაო, ეხლა ჩვენ თავს გავწირავთ, მაგრამ ოჯახებს რა უყოთ და ბავშვები ყავთ. ხო, საბოლოო ჯამში ხო მაგით იმუშაობს ეს სანქციების მექანიზმი, რომ მათზე იმუშაოს რაღაც ჩვეულებრივ ადამიანებზე, რომელსაც იდეაში შეხება არ ქონია. სერიოზულად მუშაობს. მე ხა მართლა იმდენი აწერტილი და მომდის ეს ინფორმაცია ვერც ვიტყვი, ზოგიერთი ისეთი ხალხი არის ეხა, რომელიც ამ ყველაფრით სიტუაციით წუწუნებს, შეიძლება ვერც წარმოიდგინოს საზოგადოებამ. უბრალოდ რო ვთქვა, მე ინფორმაციის წყაროებს დავკარგავ. ისედაც გასაგებია. სერიოზული რყევა, აი ძალიან მძიმე რყევაა. აი უფრო და უფრო ვიწროვდება წრე
ადამიანების. აი მინისტრებად ვისაც ნიშნავენ იმათი ოჯახის წევრებიც კი ვინც არიან, იმათი ოჯახის წევრებიც მძიმე დღეში არიან რა. ხო, ამიტომ ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი მე ყველაზე ხშირად რაც მომისმენი ადამიანებისგან კრიტიკა იყო ძირითადად ის რომ ნაკლები კომუნიკაცია არის ოპოზიციური პარტიების ხალხთან, რასაც ასევე, რაზეც ახლა რაც იდეაში, რაც შენი იდეა არის, მაგას განაჭრის ყველაზე უკეთესად, ხო? იდეალური გამოსავალი არის ერთი ნაკლები კომუნიკაცია, მეორე ის რომ ეს ადამიანები თუ ერთმანეთში ვერ თანხმდებიან და რომლებიც გვეუბნებოდნენ რომ რაღაც თვალსაზრისით მომავალში კოალიციური ხელისუფლება ყოფილიყო და ეხლა თუ ვერ თანხმდებიან იმაზე რომ ასეთი მნიშვნელოვანი ტელეკავს დასამარცხებელი ერთად, რატომ აქვს გარანტია რომ ისინი ხელისუფლებაში როდესაც აიღებენ კოალიციური ხელისუფლებას, მაშინ რაღაცებს მოაგვარებენ კარგად, ხო? ამიტომ მაგ ნაწილში ახლა რასაც ამბობ ეგ არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საქმე და ხო კიდე მთავარი კიდე რაც ხშირად მომისმენი ადამიანებისგან არის ის რომ აი რას აკეთებს ოპოზიცია რა. ხო და ამაზე კარგი გზა რომ დაანახო რომ ჩადიხარ ადამიანებთან, მათ შორის რეგიონები განსაკუთრებით კრიტიკულია იმ თვალსაზრისით რომ მართლა ძალიან ბევრი ნაკლებ ინფორმაციაზე აქვს წვემა. მიუხედავად იმისა რომ ბევრი მაინც მედია საშუალებები არსებობს და შემდგ მათთან ძალიან ინფორმაციული ვაკუუმი არის და ხშირ შემთხვევაში ძალიან ბევრი ინფორმაცია არც მიდის მათ ყურამდე და ჩემი აზრით ეს გასვლები მათ შორის უნდა განსხვავდებოდეს ჩვენი წინა გამოცდილებისგან, რაც გვაქვს ხოლმე საარჩევნო კამპანიებისას, რაღაც ისევ ჩვენი ხალხის შეკრება და მათთან შეხვედრა და შემდეგ ამას აბსოლუტურად აზრი არ აქვს. ხო, აბსოლუტურად არავითარი აზრი არ აქვს. მნიშვნელოვანი არის ის, რომ აი რასაც ამბობდი, ადამიანებამდე მივიდეთ რა. ნახეთ, უფრო ღრმად საუბრობ. არ საუბრობ რაღაცა საჩვენებელ შეხვედრებზე. საუბრობ კარდაკარ მუშაობაზე. მირჩევნია დავხარჯო 5 წუთი ერთ ადამიანთან საუბარში, ვიდრე 5 წუთში ვნახო 100 ადამიანი, უბრალოდ გამარჯობა უთხრა, ან ვერც უთხრა, გადაუყარო ფლაიერები და წამოვიდე. არა, საუბარი, გასაუბრება, გამოკითხვა, ამას გამოკითხვის ფორმა უნდა ჰქონდეს, რომ ამით ინფორმაცია შევიდა თუ არა, რა გვიპასუხა, უკავშირის აგება, რა წამოვიდა საზოგადოებიდან, რა შიშებს უნდა უპასუხოთ. ეს მთელი სისტემა, მე უფრო მეცაც გეტყვით, 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნების პირველი ტურის შემდგომ ოპოზიციის მხრიდან სისტემური კარდაკარი არ გაკეთებულა. 2018 წელს ჩვენ მაშინ მე ვიყავი გრიგოლ ვაშაძის კამპანიის ხელმძღვანელი, ჩვენ გავაკეთეთ პირველი სისტემური და უკანასკნელი სამწუხაროდ სისტემური კარდაკარი მთელი საქართველოს მასშტაბით 500,000 ადამიანთან. პირისპირ გასაუბრება გქონდა და უკავშირი გქონდა საშუალოდ 2-ჯერ 3-ჯერ ყველა ადამიანთან. გახსოვთ ხო მეორე ტურში ბიძინა ივანიშვილი რომ თავის ხმით რეკავდა. ეს ხო ჩვენგან დააყოფირა რომ ჩვენი ხმებით რეკავდით რომ საზოგადოებრივ საიდან მქონდა ეს კონტაქტები რომ სისტემურად მუშაობდით ხო ინდივიდუალურად მუშაობდით და შედეგი დაიდო 615,000 ხმა ავიღეთ მაშინ პირველ ტურში მეორე ტურში 775,000 ხმა. მოკლედ იქ ბევრი საკითხი იყო. სხვა შორის 2018 წელი იყო გარდამტეხი იმით რომ ივანიშვილმა დაინახა რომ მას როგორც მანამდე ქონდა რომ ჭარბინდობა მაქვსო, ჭარბინდობა აღარ ქონდა და მას შემდგომ უკვე ერთ-ერთი ყველაზე ისეთი არჩევნები იყო რომელიც მაშინ გაყალბდა მეორე ტური გასაგებად. არჩევნები და იმის მერე ყველა არჩევნები უფრო და უფრო ბინძური და უფრო და უფრო უარესია და მივედით იმ არჩევნამდე რაც ახლა არის. კი, ანუ ეგ მნიშვნელოვანია ჩემი აზრით და საბოლოო ჯამში ყველა ის პრეტენზია რაც კი არსებობს დღეს და ხშირად ვისმენ მეც როცა გავდივარ რუსთაველზე ხშირად ვისმენ ადამიანებს ასუყრებ ხოლმე და მე ვფიქრობ რომ ეგ იდეა საბოლოო ჯამში თითქმის ყველა პრეტენზიას მოიცავს რასაც ამბობ. როგორც კი მათ შორის მათ ჩართულობას ამ პროცესში იგრძნო თავი ამის რა უნდა გააკეთოთ? მოდი აბატონო ერთი არის კარდაკარი, მეორე არის მეხალისეების რეკრუტირება, მესამე არის ტრენინგ ცენტრი გვაქვს და ტრენერი იყავი კი ბატონო. მეოთხე არის ბევრი კომპონენტია მომეხმარე ვიდეო რგოლების გაკეთებაში ამისთვის. ხო, მომეხმარე ან უკვე დისტრიბუციას ახდენ ამოცანების რა და ყველა ჩვენი ამოცანა გვაქვს და დავისვენებ, მეც დავისვენებ, ხო? ანუ მე რომ ასეთი ამოცანა ვინმე მომცესო, აი მაგალითად გიორგი შენი ამოცანა არის რომ აი ამ ზონაში 50 ადამიანთან კონტაქტი უნდა დაამყარო. ხო, წავალ დავიწყებ ამ მუშაობას და მეც ამოვისუნთქავ რომ შფოთვას რა იწევს, იცით საზოგადოებაში ხომ რასაც უყურებ რომ უყურებ რომ ანადგურებენ ესენი ყველაფერს და მე თითქოს ვერაფერს ვერ ვაკეთებ. ხო, ანუ რაღაცა უყურებ და ადამიანი ხარ რა, ქვეყანა გიყვარს, სამშობლო შვილები გეზრდება და როგორ არის, იცით რომ როგორ ბიჭო, როგორ ზივარ ეხლა, რანაირად შეიძლება ვიჯდე, რატო ვერაფერს ვერ ვაკეთებ? ხო და ამას უფრო აქვს ეხლა ეს ჩვენ ხარს და ეს უნდა ამოვხეთქოთ ეხლა რაღაცნაირად უნდა გადავიტანოთ საქმეში და ეს უზარმაზარი ენერგია იმხელა პოზიტივს მოიტანს, თავდაჯერებულობას მოიტანს, რომ ჩვენ შეგვიძლია მეტნი ვართ
დაინახავს ამას საზოგადოება, იქეთ ამ ხარეც და იქეთ ხარეს დარჩენილები, იქ ხო საინტერესო კვლევები დაიდო ბოლო პერიოდში სხვა შორის რაღაცა ქართული ოცნების მხარდამჭერებზე და იმათ ღირებულებითი მხარდაჭერი არ აყავთ რა. აყავთ ან მიტმასნილები ფულის გამო, ან როგორ არის იცით დიდი ნაწილი არის ადამიანების, რომელიც საერთოდ ვერ ხედავს აქეთ მხარეს ან სხვა მხარეს ალტერნატივას, ხო და ამით ალტერნატივასაც ვაჩვენებთ, საქმე შეგვიძლია, ორგანიზებულობა შეგვიძლია, სადღაც მართლა შეიძლება სოფელში ვნახოთ, რომ ვიღაცას დახმარება ჭირდება, დავეხმარ ფიზიკურ შრომას ჭირდება, იქაც უნდა ჩავიდეთ და მივეხმაროთ, მაგრამ ხშირად ჩვენ ვსაუბრობთ რეგიონებზე. არა, ჯერ თბილისიდან უნდა დავიწყოთ ისევ. კი, გეთანხმები აქვს. არ არის ესე, რომ ეხლა თბილისში ყველაფერი აპა დაალაგებულია. პირიქით, სადაც არის ჩვენი ძლიერი წერტილი, ჯერ ის უნდა გავიძლიეროთ და გავიმყაროთ. შემდგომ უნდა გავიშალოთ და გავიშალოთ რა. ხო, პირიქით, მუხტის გადამცემი არის ხოლმე თბილისში თუ აწეული არის ეს მუხტის, მე გადაედება რეგიონში. ძალიან სერიოზულად მუშაობთ კიდე იმაზე, რომ აი ამ მთელი მუშაობის ტვინი უნდა დავქოქოთ. ტვინი რას ნიშნავს? აი სრული იდენტიფიცირება მოვახდინეთ იქეთ ამ ხარის, ასე ვთქვათ, ტექნოლოგიების, ხო, აი ეს რაღაცა დაბნევა, გაბნევის, ეს დატბორვის მეთოდი, ხო, აი დატბორვის ბინძური მეთოდი, აი ესე დავარქმევდი, რაც მათ აქვთ ახლა აღებული, რომ ქაოს ტვინში. ვიხდით აი და ამ ქაოსში ერთადერთი კრისტალიზებული არის ივანიშვილი, კობახიძე, რაღაც აქეთ ვერ გაიგო ვერავე. ვიხდით ამ ქაოსში რა ხდება რა. და ამ საინფორმაციო ომს რითი უნდა ვებრძოლოთ, ამაზეც სერიოზული ნამუშევარი გვაქვს უკვე და ამ თელ ინფრასტრუქტურაში თუ სწორ აი ამ ინფორმაციულ მგზავნილებს ჩაუშვებთ, გავიმარჯვებთ და რატო აი ხა ამასაც გეტყვით რა. რით განსხვავდება ბელორუსი, რუსეთი, საქართველო, უნგრეთი თუნდაც რა. ნახეთ რა შეასაქმე. რეალურად ქართული ოცნება რის გაყიდვასაც ცდილობს საქართველოში, ეს არის ყალბი, ტყუილია. მას საყრდენი რეალურად სინამდვილეში ქართულ საზოგადოებაში არ აქვს. მიხვდით? ბელორუსში ამას საყრდენი ჰქონდა და უფრო პრაგმატულად რო ჩავიტანო. ბელორუსი ხალხისთვის რუსი ერი არის უფროსი ძმა. ხო? საზოგადოების უმრავლესობა მაინც იხედება იქეთ. კი, ლოიალური არის. ლოიალურია. შესაბამისად, ბელორუსში ლუკაშენკოს იდეოლოგიისთვის ბუნებრივი ფუნდამენტი არსებობს. მე ვხვდით, აი ბუნებრივი ფუნდამენტი არის, ამას აშენებს ხო ყველაფერს რა. რუსეთში პუტინის იმ იდეოლოგიისთვის რაც დღეს აქვს, არსებობს ბუნებრივი ფუნდამენტი, ეს ძერჟავნიკული, ეს იმპერიალისტური, ეს რაღაცა მოცემულობა, რომ მთელი მსოფლიო ებრძვის რუსეთს და რუსეთმა უნდა დაამარცხოს მთელი მსოფლიო. უხეშად რო ვთქვა და ის ერის ფსიქოლოგიაშია. რასაც ივანიშვილი აკეთებს, ეს ქართული ერის ფსიქოლოგიაში არ არის. პირიქით, საწინააღმდეგოს აკეთებს და აქ გვაქვს, ანუ მე მაგიტო ვარ დარწმუნებული, რომ გავიმარჯვებთ, რომ აქ გვაქვს კიდევ უდიდესი უპირატესობა გვაქვს. მიხვდით? ანუ ეს ქვეყანა ეხა ხშირად ვამბობთ რუსეთის ვერ გახდება რუსეთის გუბერნია. მიხვდით? მაშინ რა ვიცი ეხა იმას რა ქვია, ტყეში თუ გავისხიზნებით სულ ყველა და ამ სახლებში სხვებს თუ შემოასახლებენ თორე ვერ გახდება, ხო? ანუ ნახეთ იდეოლოგია, რაზეც ისინი ცდილობენ რომ აწყონ, არ არის ბუნებრივი, ავთენტური არ არის ამ საზოგადოებისთვის. ჩვენ გვინდა ევროპა, ჩვენ გვინდა ცივილიზებული სამყარო, ჩვენ გვინდა რომ ქართულ გენს და პოტენციალს მივცეთ უზარმაზარი ბაზარი, ასე ვთქვათ, შესაძლებლობა მთელი ევროპის მასშტაბით თავის რეალიზებისთვის. ჩვენ ეგერი ვართ რა, რომ ჩვენ პატარა ერიკი ვართ, მაგრამ ძალიან კრეატიულები ვართ, ძალიან შემოქმედებითები ვართ და სივრცე არ ყოფნის, პოლიგონი არ ყოფნის და ევროკავშირი არის პოლიგონი ჩვენთვის რა, ეს სხვა შორის ლაშა ბაქრაძის ძალიან საინტერესო მიგნებაა და მე თუ გინდათ დაუძახეთ ან ერთად მოვალ და ეს ამას ცალკე ვისაუბროთ. მართლა ეს ევროკავშირი რა არის? ჩვენთვის არის თვითრეალიზების სივრცე. ხო, უკვე ნახე, რაღაცა ზოგი ევროპელი აქ მოდი ღია თქვა, თუ რუმინეთში, ბულგარეთში რო ჩახვიდე და თბილისში ჩამოხვიდე, აქ უფრო მეტ ევროპას იპოვი, ვიდრე იქეთ. და მე ვსულყავს მარტო ჩვენთან არა. უბრალოდ ეხა ჩვენ სოფლებს რა უნდა, იცით, მოწესრიგება უნდა რა. მარტო გზა კი არა, უკვე სახლის დონეზე, ხო? რომ უკაცრავად ვიტყვი ხა ჩეჩმა კი არა, გქონდეს ნორმალური საფერფარეშო. ხო, ანუ უბრალოდ ამას ყველაფერს ხო შემოსავალი ხა, განა არის ის იმ ადამიანმა, მაგრამ დღეს საფერფარეშო კი არა, პერანგს ვერ ყიდულობს ახალს ადამიანი და ასე ვთქვათ, სამჯერ დაკემსილი და ოთხჯერ დაკემსილი ერთი და იგივე პერანგით დადის წლების მანძილზე ადამიანი, ხო? ანუ მაგას ვერ იმაშობა და ევროკავშირი არის ჩვენთვის, მე ესე უყურებ რა ევროკავშირს, რომ როგორ არის, იცით, რომ თითქოს
ეხლა კოცები აი უტრირებას მოვახდენ. მოვიშორეთ კოცები, მოვედით საქმის მკეთებელი ადამიანები, ვალაგებთ ამ რეფორმებს და ვიბრუნებთ უკან რეფორმისტულ, ასე ვთქვათ, ადგილს ინოვაციებში, სიახლეებში, აი ქართული ტვინი სხვანაირია. ახალგაზრდებს ვხვდები ხოლმე დიდ დროს უთმობ ტექნოლოგიებს. შოკში ვარდები, ისეთი იდეები მოაქვს. შოკში ვარდები, რომ მე ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე და შემიძლია რეკომენდაციები, რჩევები მივცე, საით გავითარდეს, როგორ გავითარდეს და ნახეთ ამას მე წარმოვიდგენია რომ 2-3 წელიწადში ამას ყველაფერს დავალაგებთ, დავამშვიდებთ აქაურობას, ხო, საქმის კეთებაზე გადავიტანთ ორიენტაცია სიყალბის ნაცვლად, ტელევიზიაში იქნება ისევ შეჯიბრი რომ ვინ მეტი ინვესტიცია მოიზიდა, ვინ მაგარი პროექტი გააკეთა, ვინ ასე ვთქვათ პორტი რამდენ ხანში აშენდა, 10-15 წელი კონტრაქტზე კი არ დავხარჯავთ, უკვე აშენებული იქნებოდა ლაზიკაც, ანაკლიაც, ისიც რა ქვია, ჰესები თუ სადმე იყო ასაშენებელი თუ არ იყო ასაშენებელი და რა ვიცი, სასტუმროების და ახალი ქალაქებიც იქნებოდა, ახალი საკურორტო ზონებიც იქნებოდა და ინდუსტრიული პარკებიც იქნებოდა და საწარმოო ცენტრებიც იქნებოდა. ყველაფერი ოღონდ ჩვენი მიდგომებით. მიხვდით, ანუ ჩვენი მიდგომა რა არის? ჩვენ თავაზობთ მთლიან ევროკავშირს, გვინდა ევროკავშირის წევრობა და ევროპულ ბიზნესს ასეუბნებით. ვართ ყველაზე მარტივი ბიუროკრატიაში, გვაქვს ყველაზე დაბალი გადასახადები და გვაქვს ყველაზე სამართლიანი სასამართლო. სამართლიანი სასამართლოს გზა, სხვათა შორის ებრალიძე რომ არის ძალიან საინტერესო პიროვნება, კარგი იდეების აქვს დათო ებრალიძე, ხო? ქართული ოცნების დროსაც ცოტა ხანი მუშაობდა ფინანსის სამინისტროში, მან მითხრა, რომ მან მითხრა და ეს დაამიჯდა მეოთხე ინსტანცია თუ ვცნობთ ჩვენ ევროპის სასამართლოს, სანამ ევროკავშირის წევრი გავხდებით, ამაზე მოლაპარაკება უნდა ვაწარმოოთ. სასამართლოს პრობლემა გვარდება, მიხვდით? ანუ ავტომატურად აქ უზენაესმა რამე არასწორად გააკეთა, მიდიხარ მეოთხე, როგორც სტრასბურგი, ოღონდ იქ უფრო ჩქარა მიიღება გადაწყვეტილებები რა. მე აქ ვამბობ კომერციულ დავასაც, ბიზნეს დავას, საინვესტიციო დავები, ასე შემდეგ და ინვესტორისთვის ეს ყველაფერს ალაგებს რა. და მე ამას უყურებთ ხო რა, რომ უცებ ჩვენ ხვდებით რაღაცა ევროკავშირის ოაზისი შავი ზღვის აქეთა მხარეს, ხო? რა ვიცი, სომხეთს უნდა იქ ევროკავშირთან ინტეგრაცია დარწმუნებული ვარ, აზერბაიჯანი კიდე ახალი ეტაპის განვითარებას მოინდომებს, სხვა შორის უნდა გავიხსენო, რომ ტურიზმზე რომ ვსაუბრობთ, რომ მე მახსოვს პირველი ტურისტული პროექტები რომ დაიწყო საქართველოში ხალხი ამბობდა, რა არის ეს, რა ქვია, მიანიო, რა ქვია, ჩანთიანები რო დადიანო აქ რიუგზაკი ისინი ქონდათ რა, ზურგჩანთები ქონდათ რა და ამ ეს ვინ არიან ესენი ეს დაუპანელებიო და ხოце პირველი ტურისტები ეგეთები იყვნენ რა, რაღაცა უფრო იაფი, უფრო დაბალ ბიუჯეტიანი და მე აეწყო და მე მახსოვს რომ აზერბაიჯანი საერთოდ არ ფიქრობდა, არც განვითარებაზე არაფერზე არ ფიქრობდა და ერთ-ერთი ვიზიტის დროს ვნახე რომ საერთოდ იქაც რომ ტურიზმი საერთოდ არ იყო, აზერბაიჯანმა დაიწყო აქედან მაგალითების აღება. ჩვენთან რომ ახალი არქიტექტურა იყო, მე იმან ბაქოში დაიწყო ახალი მშენებლობები, რაღაცა მისავით სამი შენობა რო აქვს ესე. ეს ყველაფერი მის სულ ჩვენი მაგალითები იყო. დღეს აზერბაიჯანი ტექნოლოგიურად არის ჩვენზე წინ. მე კრიპტო და ბლოკჩეინ ინდუსტრია ძალიან მაწუხებს და ძალიან დიდ მომავალს ხედავ და დღეს სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მაგარი რეგულაციური სისტემა აზერბაიჯანმა გააკეთა. მან მოწინავე უნდა იყოს თუ გინდა რომ სადღაც პირველი უნდა იყოს და ინოვატორი უნდა იყოს. ანუ ნახეთ, მე ვხედავ საქართველოს სახელმწიფოს როგორც ინოვატორს საერთაშორისო ანუ უნდა დასვას კითხვა, აი ეს მახსოვს ესეთი მაშინ რა ქვია, უკრაინაში რეფორმებს რო თავაზობდი ხოლმე კითხვაზე, სადმე მაგალითი არის? და მე მეუბნები შენ რა ქსეროქსის აპარატი ხო არა ხარ რომ გადააკოპირო? შენ იმიტომ გვყვინი რომ ახალი მოიფიქრო, ხო? არ არის არსად არც just cafe და არც just drive და არც იუსტიციის სახლია ასეთ ფორმაში და არც საგადასახადოშია ისე ელექტრონიზირებული სისტემა რომელიც ჩვენთან არის რა და არც 14 თვეში აშენებულა 17 სართულიანი ბათუმის იუსტიციის სახლისნაირი შენობა არც ერთ ქვეყანაში პირობითად 17 თვეში აშენდა სხვა შორის თბილისის იუსტიციის სახლი რა. არ არის არსად, მაგრამ ეს არის ჩვენ სხვა გზა არ აქვს, ჩვენ არ აქვს, ნახეთ, ასე ვთქვათ, ჩვენ არა ვართ დიდი სახელმწიფო, დიდაში, აი მაგალითად უზბეკეთი ავიღოთ, ხო, უზარმაზარი შიდა ბაზარი, მოსახლეობა მზარდი, ინვესტორები დაინტერესებული, იმიტომ რომ ამ დიდი ბაზრის გამო ყველა დიდ კომპანიას უნდა შესვლა, ოდნავ გახსნა ეკონომიკა ახალმა ხელისუფლებამ და დაეშვა ინვესტიციები ამერიკიდან, ევროპიდან
ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ, რომ მოვიპოვოთ. მიხვდით, ჩვენ უნდა რაღაცა ისეთი შევთავაზოთ, რომელიც არ აქვს სხვას. ხო, შენი ნიშა უნდა იყოს ამ პროცესში. მე მგონი ჩვენ წინაპრებიც ეგეთები იყვნენ. რა ეს შემთხვევით ვერ მოვახცევთ, იმიტომ რომ ეს რაღაცა ოქრომჭედლობა, ვთქვათ, რკინა, მედიცინა, ეს პირველი ნართავი, ხო, იმდენად რთულ რელიეფია ხა საქართველოსაც რო შეხედო, რომ სულ გიწევდა რაღაც მოგონება რა, რომ გადარჩენილიყავი. ხო და ეგ არის და აი ხა ეს ამის დიდი ამოფრქვევის შესაძლებლობაა ჩემთვის ევროკავშირი. რა წარმოიდგინე რომ ყველა ქართველს აქვს თავისი ბიზნესი, თავის რაღაც სიახლეს აკეთებს. თან ისეთი მაგარი თაობა გვაქვს, ისეთი მაგარი თაობა მოდის ჩვენ ამ რეგიონში ხო იმით გამოვირჩევით რომ ინგლისური ენის ყველაზე ასე ვთქვათ კარგი გავრცელება გვაქვს მთელ რეგიონში. თურქეთის ჩათვლით ვიტყვი, სომხეთ, აზერბაიჯანზე აღარაფერს ვამბობ, ოკეთ რუსეთზე აღარაფერს ვამბობ და უფრო შორსაც რო წავიდეთ, მოლდოვა ავიღოთ, ხო? მოლდოვა ავიღოთ, რუმინეთი, ბულგარეთი ავიღოთ ჩვენ ინგლისურ ენაში და სხვა შორის ნაციონალურ მოძრაობას და მიხეილ სააკაშვილს ძალიან იმუშავებია რა. ყველა სკოლაში უცხოელი მასწავლებელი რო იყო, რაღაცა სხვა მესავეთ რა ქვია დნმ-ით შეიტანა ეხლა ქართულში რომ ინგლისური უნდა იცოდეს. ბავშვებს პირველს რას ვეუბნებით, ხო, სამი შვილი მეზდება, აბა ინგლისურში რა ხდება, მათემატიკასთან ერთად, ქართულთან ერთად, რა თქმა უნდა, ასე შემდეგ. ანუ ნახეთ თითქოს ყველაფერი გვაქვს იმისთვის, რომ ეს დიდი ამოფრქვევა განვითარების გავაკეთოთ რა. მოდით რაღაცა კონსოლიდაცია გვჭირდება, აი მაგარი კონსოლიდაცია გვჭირდება რა, რომ ერთი დიდი მობილიზება გვჭირდება, ერთი დიდი ორგანიზებული საქმე გვჭირდება. ოღონდ აი ჩვენ თუ ეს დავიწყეთ, თქვენ ნახავთ რომ ქართული ოცნება შეეცდება ისევ რომ სპეციალურად გადაგვიყვანოს სხვა რელსზე რა. აი მათ შორის ეს პროცესიც გააჩაღოს რაღაც. ხო, გააჩაღოს. ან რაღაცა ფალსტატური პროტესტი, ფართო პროტესტი წამოგვაწყებიოს, რომელიც ჩაიფუშება და მერე ისევ ის უიმედობას გამოიწვევს. და ესე გაუკეთებია. მაგალითად რუსული კანონი 2. აი ნახეთ როგორი ამბავია იცით რუსული კანონი 2? მეორედ რო შემოაბრუნა რა. პირველად უკან გაწევა მოუწია, თუ გინდათ ეს საქმეს გავარჩიოთ როგორ მოხდა რანაირად, იმიტომ რომ რაღაცა აქაც მეხსიერებების პრობლემა გვაქვს უახლოეს ისტორიაში რა. სიამოვნებაში ეგ როგორც მოხდა, ეგ უჭირდება ახლა თუ გინდა რომ აქ ხო და იმიტომ რომ ყველა ერთად დადგა. კი, და თუ ძალას არაჩვენებ იმ ნაპერწკალს არაძლევ იმ შეტევის მომენტში და მერე უკან რო იხევს მეორე მხარე, თუ არ მიდიხარ მეტი შეტევაზე სანამ სუსტია. ხო, და ხა თუ რო აცდი იმას შენ ორი თვე ძაგონზე მოსვლას, მერე ისევ ერდება რა და ისევ ხელისუფლებაა და მთელი ძალმომრეობითი რეჟიმი სისტემა ის შეცდომებზე სწავლობს და შენ მერე შეცდომებზე შენ არ სწავლობ და ჩვენ რა არის ერთმანეთის კრიტიკა შენი ბრალია იმის ბრალია თავარი ვისი ბრალიც არის რომ ერთმანეთს გვერდში უნდა დაუდგეთ შეიძლება ამ ბრძოლაში მე შეცდომა დაუშვა მაგრამ დანას ნუ ჩამარტყავ ზურგში კაცო იმიტომ რომ ერთი ჩვენი საერთო შეცდომაა და გავაგზავნეთ ეხლა და ვიბრძოლოთ რა არ შეიძლება ესე რაღაცა აი პატა გადავხდი ეხლა და პატა ბურჭულაძის მაგალითზე რა ნახეთ პატა ბურჭულაძემ თავის თავზე აიღო ხო 8-9 აპრილი ახლა მართლა აიღო თავის თავზე და სენაზეც ავიდა თქვა რომ მე ესე მგონია და ბოლომდე აი რავი ამ ხნის კაცია რა ახალგაზრდულად კი გამოიყურება ამ ხნის კაცია ბოლომდე მხედიდა ერთი წამი არ გასულა იქიდან მაგრამ ნახეთ ყისიერად რა ახასიათებს მეორე მხარეს დაიწყეს პატა ბურჭულაძის გაშავების კამპანია მე ხა დღესაც რო შეხვდები უამრავ ვიდეოს ნახავ რაღაცა წარსულის იმის ამის და ხალხიც ამას მე ხო აქეთ ხარის ხალხიც აყვავ ხო აი ეგრე ხახნო ერთი რამ არის რა უნდა გავიაზროთ რომ მარტო ის კი არა რომ ნახეთ არ გავაკრიტიკე ან ჩუმად ყოფნა უკვე დანაშაულია მე ესე მგონია მე მაგალითად განცხადებაც გავავრცელი და სადაც მივალ ეთერში ისე ვიტყვი სრულიად ხარს უჭერ პატა ბურჭულაძემ გაკეთა ძალიან დიდი საქმე და თუ ვინმე პატრიოტულად დღეს იბრძვის არის პატა ბურჭულაძე და მსოფლიო მასშტაბით ჩვენ ასეთი ხელოვანი ფაქტობრივად არ გვყავს სოფლიო ბანია პიროვნება რომელმაც საქართველოსიც მთელი მსოფლიო ჩამოიყვანა და ვინ აღარ ჩამოყავდა ბავშვების დასახმარებლად ეს იავნანას ფონდი რო იყო ხო და ასე შემდეგ და საქართველოს გააცნო მთელ მსოფლიოს და არ ეკუთვნის და მე საზოგადოებას არ ვთხოვ ვიცით რომ როდესაც დავინახავთ ასეთ შეტევას ნუ კი გავჩუმდებით და გავატარებთ
ერთი მხარდამჭერი პოსტი გავაკეთოთ Facebook-ში ხომ მაინც მაგრები ვართ რა. ხარი დაუჭიროთ, იმიტომ რომ გავამხნევთ, მე ჩემ თავზე გამომიცდია და მაგიტომაც ვამბობ. რაღაც მომენტში, როდესაც შენ დიდ შეტევაზე გადმოდიან, რაღაცა მე ხა გამოვიბრძნედე თითქოს რა, რომ მიტოვებულად გძნობ ადამიანი თავს, გაიგე? ვითომ ხა ყველამ თავის საქმე ყველას მოგადგებიან, არავინ არ დარჩება ესე ჰაერში. ხო ხედავთ რომ მარტო პოლიტიკოსებს კი არა, სტუდენტებს ადგებიან და ვის აღარ აშავებენ და ვიზე აღარ ცდილობენ 1000 დეზინფორმაციას. წარმოიდგენდი ისეთ ხალხს აშავებენ. კი და მე ხო და ამიტომ ერთ-ერთი მთავარი ამ სისტემურ მუშაობაში უნდა იყოს პრინციპი ურთიერთმხარდაჭერა რა. ერთი ყველასათვის, ყველა ერთისათვის, ხო? არ უნდა გავატა, არ უნდა მივცეთ შესაძლებლობა იქეთ ამ ხარეს, რომ რაღაცა სრულ ბინძური ბიჭო, ხა 92 წელს რაღაცა თქვა ადამიანმა პირობითად ვამბობ რა, უკაცრავად რა. ამდენი 33 წელი იმიტომ გამოვიარეთ, რომ გავიზარდეთ, შეიძლება ადრე მეც მithქვამს ამე შეცდომას ადმე მაგ სიტყვაში და მით უმეტეს ამ ემას რა ქვია, პროპაგანდას რა ახასიათებს, ამუჭრის იმეებს, ხო? გაიგე, ხა ჩემი ერთ-ერთი ნარატივს ეხა ატრიალებდა, ხო, შვილები მშობლებს უნდა დაუპირდე. ანუ ამოჭრეს, რაზეა საუბარი, რაზეა? საუბარი იყო იმაზე, რომ ის სპეცრაზმელი, ის ადამიანი, ვინც სცემს თავისი შვილების ტოლ ადამიანს ქუჩაში, მას შვილმა უნდა უთხრას, კაცო, რომ ეს არის, ხო? და ამოჭრეს ეს და პროპაგანდისტულად აი ესე მუშაობენ, ხო? უფრო უარეს მაგალითსაც ვიტყვი, მაგრამ აღარ მინდა ხოლმე გავიმეორო, იაფარულოვოს გადაცემაში ვიყავი, ბავშვობაში რას გეძახიანო, რას გეძახდნენო, ხო, რაღაც იქ ხო არის ჩემი შემოხდრია. მეძახდნენ პელეს, ხო? და წარმოიდგინეთ, ეს გადააკეთეს, ხო, სწორია რა და იმას ქნეს რა. ხო და ბიჭო აი ხა შეიძლება ჩვენ რომ საუბრობთ, შეიძლება ესეც გადააკეთონ. მიხვდით, აი ამ დონეზე. მაგ დონეზე აქვს, კი. და ვიღაცა, რაღაც ვიღაცა ერთმა მითხრა, რომ ბიჭო, კაცს ვერ დავაჯერეო, ხა მე ვეუბნები ასეთ იდიოტობას როგორ იტყოდა ადამიანი თავის თავზე რომ სულ მართალიყო ხო არ გადაერეო აი გესმით როგორ მუშაობს ეს სიყალბის მანქანა აქედან უნდა გადავიტანოთ ჩვენ მეორე სხვა შორის ეს რო აი პროპაგანდა ეხა რაშიც ისინი არიან ჭირდება მუდმივი ქმედება ჩვენი მხრიდან ჩვენ ეხა სუსტები რატო ჩანვართ იცით რომ არ მოკმედებთ აი ერთ ადგილზე ველოდებით ხო ველოდებით საზოგადოებას რომ ვინ გააკეთებს არავინ არ გააკეთებს ჩვენს მეტი ვერავინ ვერ გააკეთებს ჩვენ უნდა ავიღოთ პასუხისმგებლობა ჩვენ თავზე ერთად უნდა დავდგეთ ნუ იმაშვებით ეს რაღაცა აუ შენ იქ იყავი მე აქ ვიყავი რაღაც კარგი რა იმდენი გვაქვს ამოსაძახებელი ერთმანეთს რომ ის დრო არის ახლა როცა ანუ ამაზე საუბარი არის აბსოლუტურად აზრს მოკლებული, იმიტომ რომ რაღაცნაირად უნდა გავაცნობიეროთ სად ვართ რეალურად და რა პრობლემის წინაშე ვდგავართ და თუ მაგას ვერ ვაცნობიერებთ, მაშინ ხო რა უნდა შევეგუოთ იმ მოცემულობას. ბოლოს კი რო წავიდეთ ერთი რაც მინდა ის გადასარევი მომავალი რომელიც შენ დახატე ამათი ხელისუფლებიდან გაშვების შემდეგ უფრო მეტად დაეხმარებოდა ამ პროცესს საბოლოო ჯამში თუ რუსეთი დამარცხდება ამ ნიშნულოვან ომში და როგორ ფიქრობ საბოლოო ჯამში ანუ ძალიან დიდი გლობალურადაც ძალიან რაღაც უცნაურ პერიოდში ვცხოვრობთ დღეს ჩვენ და საკმაოდ საინტერესო პროცესები მიდის ხშირ შემთხვევაში არც ისე საიმედო თითქოს მე რაღაც ისე საიმედო ჩდება მაგრამ საკმაოდ კრიზისული პერიოდია ზოგადად გლობალურად რა როგორ შეიძლება გამithარდეს მოვლენები ისეთია $1,000,000-იანი შეკითხვაა, მაგრამ მე ამაზე ვფიქრობ, რომ მაგაზეც არის ბევრი დიწილად ჩვენი ბედი დამოკიდებულია, თუმცა არა ხო ჩვენ მაინც ნუ ჩამოვკიდებთ ესე რომ ამერიკაზე დამოკიდებული, ჩვენი ბედი ან ევროპაზე. მე ვფიქრობ, ჩვენ ბრძოლაზეა ყველაფერი დამოკიდებული, თორე იქეთ რომ სულ რომ ვარსკვლავები საუკეთესოდ განლაგდეს, შეიძლება ჩვენთან დაწარბე შეიცვალოს. აპირიქით. მოდი ახლა დავალაგოთ შემდეგნაირად. მე როგორ უყურებ დღეს განვითარებულ პროცესს რა პოზიტიური ფაქტორები გაჩნდა. აქედან დავიწყებ რა. სუსტი ამერიკა ჩაანაცვლა ძლიერმა ამერიკამ. გვინდა არ გვინდა ბაიდენის პირობებში ამერიკა იყო სუსტი. ასე წარმოჩინდებოდა რომ მას თითქოს რუსეთიც ყველაფერს უბედავდა, სხვაც ყველაფერს უბედავდა. დღეს ტრამპის ამერიკა არის ძლიერი ამერიკა. სადღაც ვერ ვიგებთ რა გადაწყვეტილებას იღებს, რაღაც ვეთანხმებს, არ მოგწონს, მაგრამ თავარი არის ძლიერი ამერიკა ჩამოყალიბდა. ჩვენთვის ეს არის დიდი უპირატესობა, ჩვენთვის ვინც ვიბრძვით სუვერენული დამოუკიდებელი საქართველოსთვის ეს არის დიდი უპირატესობა, ძლიერი ამერიკა. მეორე ძლიერმა ტრამპმა ძლიერი ამერიკით მართლა შეარყია ევროკავშირი და ცოტა ასე ვთქვათ გამოფხიზლება ხო? კარგად სახეში ჩემოულაწვა. რა ჩვენთვის არის კარგი.
ეს დამთავრდება ევროკავშირის და ევროპის გაძლიერებით. 9 ტრილიონს აპირებს, რომ გერმანია დახარჯოს თავდაცვის ინფრასტრუქტურის გადაიარაღების, ეკონომიკის მოდერნიზაციის იმაში. ეს პირველი და მეორე 9 ტრილიონს კიდე გამოყოფს რა. ეს ძალიან დიდი რამ არის რა. ეხლა მესამე მნიშვნელოვანი საკითხი. შესაძლებელია თუ არა შეთანხმება უკრაინის ინტერესების ხარჯზე მოხდეს ამერიკასა და რუსეთს შორის. შეუძლებელია. აი, დავაკვირდეთ ეხლა რა ხდება. რა სიტყვებს ეხლა პუტინი, ხო? პუტინი ამბობს, რომ მე თუ გინდათ რომ დაგეთანხმოთ დემილიტარიზაცია უკრაინის. თლიანი ზაპოროჟიეს ასე ვთქვათ ადმინისტრაციული ცენტრი აღებული არ აქვს და უნდა მომცეთ. ხარკოვის უბრალოდ ხერსონის ადმინისტრაციული ცენტრი აღებული არ აქვს, უნდა მომცეთ. ეგეთი რამე მე არ გამიგია, რომ ომით რაც ვერ მოიპოვე, ისე გაჩუქონ, ხო? ანუ არა რეალურ და უარი თქვას ევროკავშირსა და ნატოს. ევროკავშირზე, ნატოზე, მოკლედ დაანებოს რა თავი ყველაფერს, ხო? ეს შეუძლებელია რა. ეს შეუძლებელია არა მხოლოდ უკრაინის მხრიდან, ეს ტრამპისთვისაც გასაგებია და ეს ამ მესიჯებს აგზავნის, რომ ჩვენ ხა არარეალურ ამოცანებს თუ დახაზავ, ესე იგი შენ არ ახარ შეთანხმებისთვის სად და სუმუდმივად პირველივე დღიდან ტრამპის პრეზიდენტობისა, როცა ბევრმა დაიწყო ტრამპის უკიდურესი კრიტიკა, სხვა შორის უნდა ვთქვა, რომ პოლიტიკური სპექტრიდან არა. ნუ ახლა ცალკეულ ექსპერტებს თავისი მოსაზრება ჰქონდა და მეუბნეოდი, რომ ეს ნაჩქარებია. ბოლო სერიაში რა ხდება, მე კითხვას უსვო. ბოლო მომენტში რა ხდება? და ჩემი აზრით ბოლო მომენტში ხდება ის, რომ რეალურად პუტინს არ უნდა ომის დასრულება. ანუ მეტი იძულების მექანიზმი უნდა ჩაერთოს იმისთვის რომ ომი დასრულდეს. მეტი იძულების მექანიზმის ჩართვა ნიშნავს კიდევ უფრო, ასე ვთქვათ, გაძლიერებას დასავლური, მე ესე ვიტყოდი, არა მხოლოდ უკრაინა, დასავლური ფლანგის. დღეს უკრაინა არის როგორც ერთი იხსენებდა ხა ბეჭდების ბრძანებელში ის რო არის, რა ქვია, ჩრდილოეთის კედელი რო არის, ხო? იმის იქეთ რომ აი მართლა ეგრეა ხა ევროკავშირისთვის რა, ფაქტობრივად კედელია. რომლის აქეთაც რომელიც იცავს მთელ ევროკავშირს, მთელ ევროპას იცავს უკრაინა. და ეხლა მაგის გაგრძე აქეთ გადმოსვლა არავის არ აწყობს. აქეთ გადმოსვლა არავის არ აწყობს, ხო? ეხლა თუ უკრაინამ დათმო, ჯერ ნუ მე თეორიულადაც გამოვრიცხავ უკვე ამ ვითარებაში რაიმე დაითმოს, მაგრამ მოდი ესე ვთქვათ სცენარი, რომ უკრაინამ დათმო იქ რაღაცა ტერიტორიები დათმო, დემილიტარიზაცია მოახდინა თავის აქ ხო არ გაჩერდება რუსეთი. დღეს ევროპის კონტინენტზე უფრო შეწორად ვიტყოდი ევრაზია მსოფლიო მასშტაბით ორი ბრძოლისუნარიანი უძლიერესი არმიაა. არის რუსული არმია და არის უკრაინული არმია. ასეთ ფართო მასშტაბიან ომში ამერიკული არმია არ ყოფილა მიუხედავად იმისა, რომ მას ულტრათანამედროვე შეერაღება აქვს. არ ყოფილა, ხო? ის იყო უფრო, ასე ვთქვათ, მართლა სპეციალურ ოპერაციებში ჩართული, ხო, სახმელეთო ოპერაციები ძალიან შეზღუდული მოცულობის იყო და უფრო სამშვიდობო ხასიათებს ატარებდა, რომ სტაბილიზაცია მოეხდინათ კონკრეტულ ქვეყნებში, იყო ეს ერაყი, იყო ეს ავღანეთი, იყო ასე შემდეგ, ავღანეთში უფრო მეტი იყო, მაგრამ როგორ გამოვიდა სხვა შორის ბაიდენის თემა დამთავრდა იქ, როდესაც ავღანეთიდან ასე სუსტად წამოვიდა. აი იქედან სუსტი ბაიდენი იყო მსოფლიოს, ასე ვთქვათ, იმიჯი. შესაბამისად ტრამპმაც იცის, რომ თუ რუსეთთან წაგებული გამოვა უკრაინა, ეს არის სისუსტე და 4 წელი უნდა იყოს კიდე და მე კიდე ვაპირებო პრეზიდენტობას რა. და ეგრე არ არის რა, ეგრე ვერ გაიტან შენ. იმის მერე ბაიდენმა ავღანეთის მერე თავი ვეღარ წამოყო, ფაქტობრივად ვერ წამოდგა ფეხზე რა. ისეთი მძიმე დარტყმა იყო ამერიკისთვის ის რაც მოხდა ავღანეთში დატოვების გამო კი არა, როგორ მოხდა ეს ყველაფერი, ხო? იმის გამო. ამიტომ მე ხედავ ასეთ ვითარებას, რომ გაუძალიანდება პუტინი და რუსეთი, რა თქმა უნდა, ამ პროცესის დასრულებას გაუძალიანდება, მაგრამ ტარიფებით ძალიან საინტერესოა ეს მეორადი ტარიფები რუსულ ნავთობზე, რაც ნიშნავს, რომ ტარიფები უწესდება არა მხოლოდ რუსულ ნავთობს, არამედ ვინც რუსული ნავთობით ვაჭრობს, იმასაც ტარიფები უწესდება. სხვა შორის ტარიფების ომი არ გავარჩიეთ, ეგეც ძალიან საინტერესო თემაა, რაღაც ბევრ ანალიტიკას ვკითხულობდი, ზუსტად ამ შაბათ-კვირას დრო მქონდა რა და
ვეცნობი ხოლმე სხვა ეკონომისტების მას და ძალიან საინტერესო ტაქტიკაა იქაც რა. არ ვიცი გაამართლებს თუ არა ხა გარნიშნავს. ძველი გამოცდილებით არ ამართლებს და ახალი ხო, ნახოთ, ცოტა სხვაგვარი ის არის, აქ უფრო მიდის ბრეტონ უდის შეთანხმები და მოყოლებული რეიგანის შეთანხმება, dollar based economy, მერე უკვე ამას უკავშირებენ, მერე დაწესება ტარიფების, მერე მოხსნა ამ ტარიფებს, ანუ ყველაზე დიდი რყევა გადაატარა უკვე ამერიკულ ბაზარს, მერე შემდეგი რა იქნება, ჩინეთის ად არის, ბევრი კომპონენტია და ნუ საქართველოში სამწუხაროდ სიღრმისეული გარჩევის დრო არასდროს არ არის ხოლმე რა ხდება. და მეორე პრობლემას ხედავ კიდე რომ აი ნახეთ ჩვენი ეკონომიკა მაინც იმდენად იზოლირებულია რომ არ არის გლობალური ეკონომიკის ნაწილი. ანუ იქ რო აქციები ჩამოვარდა და იქ რო რაღაც მოხდა, საქართველოში თითქოს არაფერი არ მოხდა რა და ეს კარგი არ არის. იმიტომ რომ ის აქციები შეიძლება 2-3 დღე ვარდებოდეს, მაგრამ 10 წელი იზრდება. და მოაქვს უზარმაზარი შემოსავალი და ჩვენ რომ ამ ეკონომიკის აი ამ ყველაზე შემოსავლიანი მსოფლიო ეკონომიკის ნაწილი არა ვართ აქ ხედავ ყველაზე ჩანს რამდენად სუსტები ვართ ხო რომ ამ საქართველოში არავის არ აწუხებს ეს თემა მასზე არ მოქმედებს და მე მინდა რომ ყველა ოჯახი საქართველოში მსოფლიო დიდი კომპანიების აქციების ფლობელი იყოს ხო რომ წლიდან წლამდე რა ვიცი S&P 500-ის აქცია კონდეს ყველა ოჯახს რომ შემოსავალი გქონდეს, ხო? რა ვიცი, ბიტკოინები გქონდეთ, რომელიც არ არის ფული, სხვათა შორის. მე ცალკე მოვალ, ცალკე გავარჩიოთ, თუ გინდათ ეს. ხო, ბიტკოინების თემაზე შენ ყოველს ასოცირ, შენთან ყოველს ასოცირ. ოღონდ ძალიან შინაარსობრივად გავარჩიოთ, იმიტომ რომ ბევრი რამე შეიცვალა აქაც, ხო, ტრამპმა რეგულაციები შემოიღო და ჩვენ კრიპტო ბიტკოინისტები ძალიან კმაყოფილი ვართ იმ რეგულაციებით, რომელიც იმ ახალი პოლიტიკით, რაც ხა ტრამპის პირობებში არის, იმიტომ რომ სხვათა შორის დოლარზე დაფუძნებული ეკონომიკა, ბიტკოინზე დაფუძნებული ეკონომიკაში მიდის. იქ ნუ ბევრი რჩევა შეიძლება საზოგადოებას მივცეთ ხო რა შეიძლება გააკეთონ მომავლისთვის და ამით უნდა იყოს სხვათა შორის სახელმწიფო დაკავებული ამ დისკუსიებით ის კი არა რომ ეხლა მე ვიღაცას უთხრა რომ მე შესაძლოა ძალიან მოწყვეტილი ვარ მაგამდე და ერთ აი ვიცი ცოტა დრო გვაქვს და რადგანაც უკრაინასთან ძალიან ისევ წავედით გლობალური ეკონომიკისკენ აი არასდროს არ ხდება თუნდაც აი ქართული ოცნება როგორ რა ესეთი ბინძური ნარატივი აქვს ხო აი უბრალოდ წარმოვიდგინოთ რა რომ მე კიევში ვიყავი როდესაც ომი დაიწყო კიევის ცენტრიდან ანუ ხრეშეციკიდან სადღაც 400 მეტრში ვიმყოფებოდი სასტუმროში მეუღლესთან ერთად და ჩავედი მუშაობდი იქ უშუალოდ ომის დაწყების თებერვალში აი იქ ვარ და პირველი 3 დღე თავარი კითხვა იყო 3 დღე და ნუ 5 დღეც გაგრძელდა დანებდებოდა უკრაინა თუ იბრძოლებდა უკრაინა და სადაც მე ვიმყოფებოდი იქედან დაახლოებით 7 კილომეტრში ვაზდუხაფლოტს კი არის ეგ ესა რა ქვია ქუჩა პროსპექტი იქ იდგა რუსული ტანკი უკვე ანუ წარმოიდგინეთ ცენტრიდან რამდენად ახლოს იყო 7-8 კილომეტრში აი ესე პირდაპირ ესეთი სკელი დიდი გზა შემოდის რა და პირდაპირ ჩამოდიხარ ხრეშეციკზე ცენტრში კიევის რა აი აქ დგას რუსული ტანკი აქ ვართ ყველანი ნუ მთელი უკრაინა და ველოდებით რა გადაწყვეტილებას მიიღებს უკრაინა პირველ რიგში ალბათ უკრაინელი ხალხი მაგრამ თავარსარდალის ხო ზელენსკი თავარსარდალი რა რა თქმა უნდა პირველი 3-4 დღე იყო უდიდესი შიში და პანიკა ხო აგერ რუსის ტანკმა ჩამოიგრიხინა უხეშად რო თქვა გადმოკვეთა იქიდან საზღვარი და აგერ კიევშია რა კიევშია ხო და მაშინ გახსოვთ ეს კითხვები იყო ეს რაღაცა ამერიკის განცხადება სუსტი ამერიკის განცხადება იყო რომ კორიდორს გაძლევთ რომ მე ესე ვიტყოდი დღეს ძლიერი ამერიკა ამას ნამდვილად არ იტყოდა და ერთ რამეში ვეთანხმები ტრამპს შემიძლია ეს ცალსახად თქვა რომ ნამდვილად ძლიერი ტრამპი რო ყოფილიყო ომს პუტინი არ დაიწყებდა და იმიტომ რომ მისთვის ერთ-ერთი წამაქეზებელი ეს იყო სუსტი ხო იქიდან თუ პასუხი შესაბამისი არ იქნება უფრო მეტად წინ აი დარწმუნება აი მე ამაში დარწმუნებული ვარ რომ ვერ დაიწყებდა ამ ფართომასშტაბიან შეტევას ამაში ვეთანხმები რა ტრამპს ვეთანხმები და ამას იმიტომაც ვამბობ რომ დღეს რომ ამბობენ ომის საფრთხე ვერც საქართველოში ვერ დაიწყებს ამ პირობებში ომს და ეს არის გამორიცხული დაკეტილია უკვე ეს შესაძლებლობა და არც აქამდე იყო ერთ-ერთ შემთხვევაში შეიძლება ეს მოხდეს თუ უკრაინა ჩამოიშალა და რუსეთმა გამარჯვება იზეიმა და
ღმერთმაქნას და დარწმუნებული ვარ ეს არ მოხდება და ეხლა მეორე სცენარს ვამბობ. აი გავარ მე კიევში ისევ, ჩემს მეუღლესთან ერთად. და გამოეცხადებინა ზელენსკის რომ ის რო იყო ცნობილი ვიდეო ეს ვიდეო კი არ ყოფილიყო. ზელენსკი ჩართულიყო მაგალითად ვარშავიდან და რა უქნა ხალხნო და წავიდა ქვეყნიდან. აი კითხვას ვსვავ შემდეგს. რა დაემართებოდა უკრაინას არ ვსვავ კითხვას. საქართველოს რა დაემართებოდა? აი მსოფლიო წესრიგი ახალი შევხედოთ უბრალოდ ამას. რუსეთი რომელმაც ამხელა ქვეყანა უკრაინა დაიპყრო. მეორე დღესვე მეორე უკანა ეზო გავხდებოდით. აქ არა სხვა ისა ბევრი ამბობს რომ ესა ტანკი არ დაჭირდებოდა. არა ტანკი დაჭირდებოდა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ხა უკაცრავად, მაგრამ უკრაინაშიც ჯერ უკრაინელი ხალხი დადგა ფეხზე და ამით აჩვენა მის მთავარ სარდალს რომ მზად იყო ბრძოლისთვის რა. ტანკი დაჭირდებოდა აქაც საქართველოშიც რა, მაგრამ ძალიან მარტივი წინააღმდეგობით თვიზავდნენ და აი ამ ვითარებაში უცებ მახსენდება ხოლმე მაშინდელი პრემიერ-მინისტრის განცხადება. მე კიევში ვარ და ჩემი ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ამბობს რომ უკრაინამ ომი თავიდან ვერ აირიდა. აი საშინელი განცხადება მიმიხვდით? ეხლა ჩამესვის და სხვათა შორის მეუღლე წამოვიყვანე და ჩერნოვცში გადმოვედი და ჩერნოვცით საზღვარზე გამოვში მე უკან დავბრუნდი და დაახლოებით თვენახევარი იქ ვიყავი ბევრს მეგობრებს თხოვე და სახლები მოგცეს იქ დავასახლეთ ბევრი ქართველი ზოგ საზღვარზე გადაკვეთვაში ვეხმარებოდით ასე შემდეგ ბავშვებიც ყავდათ ხო შეფარებული კი ბავშვები ბევრი ოჯახები რავი ძალიან ბევრი ჩამოდიოდა გამოყვანებში ვეხმარებოდით ავტობუსში ადგილებს ნახულობდით და რა ვიცი აქედან თუ მისვენენ ჩემი უკრაინელი მეგობრები კიდევ ერთხელ მადლობა მათ. ეხლა წარმოვიდგინეთ თვითონ რამდენი ჰქონდათ საპატრონო და ესე რაღაცა ესეთი სადაჩე სახლები მოგცეს ჩერნოვცში და იქ შევასახლეთ ქართველები და ასე შემდეგ რა და ნახეთ რას ვამბობ უცებ წარმოიდგინეთ რომ უკანა გზაზე რომ მოვდივარ რამდენიმე იმაზე რომ გამაჩერეს რა და ვაძლევ პასპორტს რა და დიპლომატიური პასპორტი მქონდა რა თან და ვაძლევ დიპლომატიურ პასპორტს უკრაინელი მაჩერებს რა კპპ-ზე რა და ყველაზე მეტად სად ვიგრძენით რამდენად შემზარავი იყო საქართველოს მთავრობის პოზიცია ერთი ორმა მომაძახა რა გრუზინენას პრედალი მიხვდით და მეთქი რა თქმა უნდა ახსნა დავიწყეთ რომ ეგრე არ არის ასე შემდეგ რა და აი წარმოიდგინეთ ავტომატიანი ადამიანი რომ ხა ძალიან ქაოსია ხა პირველი დღეებია რა და რამდენი ჩვენი თანამემამულე შეიძლება მოხვედრილიყო ესეთ ვითარებაში და საფრთხის წინაშე თავისი მოქალაქე დააყენა ამ განცხადებებით. მიხვდით, სხვასო თავი დავანებოთ რა. ყველაფერს თავიდან. ხო, რომ აი მართლა ვამბობ, რომ ვიღაცა გამწარებული, რომელსაც შეიძლება თანამებრძოლი იქ სადღაც მოუკლეს ან რაღაცა ბომბი ჩამოვარდა, რაღაც მოხდა, შეიძლება ბოდიში და მიახვრიტოს იქვე ქუჩაში ეს შენი ისა გამწარებულმა, რომ შენმა პრემიერ-მინისტრმა, შენმა მთავრობამ ეგეთი პოზიცია დაიჭირა. აი ეგ გამოვიარეთ რა. და კიდევ ერთხელ ვამბობ, სულ ყოველთვის რო უყურებთ რაღაცა სცენარებს ჩვენ არ ვიხილავთ იმას რა შეიძლება მომხდარიყო. კი ხა ეს ყველაზე ის არის, რა ქვია, სპეკულატიურიაო ზოგიერთმა თქვას, მაგრამ ეს ხო ფაქტი იყო, ეს აქ ვიყავით, ხო, ჩვენ ყველა მონაწილე ვიყავით ამ ყველაფრის. რომ არა უკრაინელების ბრძოლა დღემდე, ხო, ჩვენ რა სუვერენიტეტზე ვილაპარაკებდით, რა დამოუკიდებლობაზე ვილაპარაკებდით და ახალი მსოფლიო წესრიგი როგორ იქნებოდა? ჩვენ მსოფლიოში ეს დაარტყავდა პუტინი ხელს და იტყოდა, ეხლა მე ვარ აქ პირველი. იმასე სი ძინპინთან ხვეწმეს კი არ დაიწყებდა როგორც უკრაინის წინააღმდეგობის მერე დაიწყო. პირიქით ეთყოდა სი ძინპინს, მე ვარ პირველი, ჩემი ჯარია ნომერ პირველი. და მათ შორის აქეთ ისეთი პანიკა იქნებოდა, ევროპა ვერც გაუწევდა და რას ლაპარაკობ, მაგას გათვლა სრული ქაოსი და პანიკა. უზარმაზარი ფული ქონდა დახარჯული, რომ ევროპის კონტინენტზე ის პოლიტიკური ძალები გაძლიერებული იყო, რომელთაც რუსეთის მიმართ იქნებოდა ლოიალური დათმობითი პოლიტიკა. გერმანიაში მოხდა კი რამდენი 20% ისა. კი, და ამ დათმობითი პოლიტიკით და ამ მიდგომებით ხო გამზადება გერმანიაც, საფრანგეთიც ყველგან გამზადებული იყო ეს ერთელი ინფრასტრუქტურა იყო. ეს იყო დიდი სპეცოპერაცია კი არ იყო ეს დიდი ასე ვთქვათ შეტევითი ოპერაცია იყო სპეცოპერაცია ითქვა პატარა რაღაცა ოპერაცია ეს იყო დიდი შეტევითი ოპერაცია თავდასხმა რუსული იმპერიალისტური იდეოლოგიის ფაქტობრივად გარესამყაროსთან. ერთ-ერთი აქ რაც არ ჩაეწერა ეს იყო უკრაინელები. რომაც თქვენს არა ვიბრძოლეთ მე ჩემი სამშობლოს. საკუთარ ხებზე გადაატარეს ფაქტობრივად. და ამით ჩემი აზრით აი თქვენ ჩვენ ნახავთ რომ გავა კიდე 5 წელი ჯერ ახალგაზრდები ვარ და 10-ից და 15-ից და 20 წლის მერეც განვიხილავთ ამ საკითხს კაცობრიობა იხსნეს. რა უკრაინელებმა დღეს გადაარჩინეს კაცობრიობა. მარტო ევროპა არა.
მარტო რუსეთი არ არის მარტო ევროპაში, რუსეთი არის აფრიკაში, რუსეთი არის ლათინურ ამერიკაში და თვითონ ამერიკაშიც აქტიურად არის რუსეთი და ეხლა ძლავრ ჰეგემონ რუსეთს, რომელმაც სამხედრო ოპერაციით დაიპყრო კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს, სამხედრო ოპერაციით დაიპყრო უკრაინა 40 მილიონიანი სახელმწიფო, ხო? იმას ვერავინ ვერ დაუდგებოდა წინ. ნამდვილად. ვერავინ ვერ დაუდგებოდა. საოცრებები ჩაატარეს, 3 წელი გავიდა. ხო, და ნუ ეხლა აი ამას უყურებთ ჩვენ რა და ამ სცენას ახლა ვინ ესენი რო იძახიან 2008 წელს აი ესეც მინდა ვთქვა ეს დეზინფორმაციის გარბოდა ვინ გარბოდა ხალხო მე ვიყავი სამოქალაქო რეესტრის ხელმძღვანელი 2008 წელს ერთი წამი მუშაობა არ გაგვიჩერებია 24/7-ზე მუშაობდით უნდა ვთქვა რომ ეგ რა გარბ ძირითადად მოდიოდნენ და ბავშვებისთვის და ქალებისთვის ითხოვდნენ პასპორტების გაკეთებას და მთელი ღამეები ბეჭდავდით რომ ყველა ბავშვი არ ყოფილიყო შეფერხება და რატო არ ყოფილიყო შეფერხება რომ ნებისმიერი შეფერხება ჩვენერ სისტემაში იწვევს მერე მას რა ქვია პანიკას რომ აღარ არის ნახეთ მახსოვს ჩვენ თანამშრომლებს სათითაოდ დაურეკე ყველა სამსახურის ხელმძღვანელს მე ვთხარი რომ ომია ჩვენ ყველა თანამშრომელს ვალდებული ვართ უთხრათ რომ ვინც ვერ შეძლებს ღამით მუშაობა, შაბათი-კვირა მუშაობას ჩვენ არ დავიწყებთ ახლა იმას რომ აი რაღაცა და რატო ვერ შეძლებ და რატო არ გინდა რომ ოჯახთ განსაკუთრებით ბოლო მეოთხე მეხუთე დღეს რომ მძიმდება სიტუაცია რა ვეუბნევით რომ ეს არის ხო თუ აღარც მახსოვს თუ ხო რაღაც აი ჯერ რუსეთის ტანკები აქეთ განან, ხო? მთელი რა უნდა ვთქვა, რომ უდიდესი მადლობა დღესაც ყველა თანამშრომელს. ერთი შემთხვევა არ გქონია, ერთი შემთხვევა, რომ რომელიმე თანამშრომელს ეთქვა, რომ ახლა მე ვერ მოვალ და ვერ ვიმუშავებ. რატო არ უნდა ომის პირობებში ყველას თავის ოჯახთან ერთად ყოფნა უნდა. კალია, ზოგი შვილები ყავს და ზოგი კაცია და ზოგს ისახავს და ზოგს შობელი ყავს და მისახედი ყავს, ხო? მეორე პირველი სამსახური ვიყავით რუსის ტანკი რო გავიდა, გორში გავხსენით ყისიერად ჩვენი ოფისი რა, ჩავედით და ჯერ კიდე გასულები არ იყვნენ ბოლომდე, ჩავედით და აღვადგინეთ მუშაობა, ხალხს უთხარით რომ დამშვიდით, ნუ ნერვიულობ და არ ვიცი, შეიძლება დამინული ყოფილიყო არა რაღაცა, მაგრამ შევედით რა, რომ ეს ყოფილიყო დათო საფარაძე მომეხმარა, მაშინ იყო იქაური საოლქო პროკურორი იყო მაშინ და უცებ აღვადგინეთ ეს მუშაობა. ეხლა მესამე საკითხს გეტყვით. ამის აქედან ფაქტორად მეოთხე დღიდან ლტოლთა და განსახლების სამინისტრო ჰუმანიტარულ დახმარებებს ააწილებდა და განსახლებას ახდენდა ადამიანების დროებით თავშესაფრებზე რა. და ჩვენ დავიწყეთ დევნილების რეგისტრაცია. დღესაც რომ ამოიღოს იმ დღის ქრონიკები ადამიანმა ყოველდღე ნახავთ 135,000 ადამიანი დავარეგისტრირეთ 5 დღეში 12 საათში დავწერეთ პროგრამული უზრუნველყოფა 135,000 ადამიანი ხო დავარეგისტრირეთ მობილური ჯგუფები შევქმნით და სახლებში მივედით სადაც შესახლებულიყო. აღვწერეთ ვის ფანჯარა ქონდა ჩამტრეული, ვის ბალიში სჭირდებოდა, ვის საჭმელი სჭირდებოდა. თითოეულ ადამიანზე აღწერილობა გავაკეთეთ დიაბეტი კონფლიქტის ზონების ხალხს გულისხმობ. ხო, ვინც გამოვიდა იქედან რა და 115,000 იყო თავიდან დევნილების რაოდენობა, ხო? მერე ჰუმანიტარული დახმარება რო შემოდიოდა, ამ ჰუმანიტარული დახმარების მენეჯმენტის სისტემა გავაკეთეთ. ოჯახები ხო ყავდა ბაზაში შეყვანილი და ულუფებად ავტომატურად ყოფდა რომ ერთი კვირის მარაგი მიიღო და ეს ჩავხდეთ ონლაინში ყველაფერი რომ არ მოხდარიყო ჰუმანიტარული დახმარების ყველაზე მეტი ასე ვთქვათ მოპარვა და ეგეთი ამბავი ხდება ჰუმანიტაროს 1 გრამი არაფერი არ დაკარგულა 1 გრამი ზეთი არ გაბნეულა სათითაოდ ვიცოდით რომელ ოჯახში წავიდა რომელ ოჯახს არ ქონდა მიღებული სახში ურეკავდით ბევრს მივდიოდით ეს მთელი სისტემა აქეთ ხარეს გაშლილი იმასთან ჰუმანიტარულ ორგანიზაციებთან ზოგი იმას რა ქვია ფიზიკურ ლოგინები მატრასები, ბალიშები, საკვები, ყველაფერი. ეს სისტემა ავუწყეთ ზუსტად ასე ვთქვათ, მეორე 5 დღეში აწყობილიყო, სადაც ფორს მაჟორ სიტუაციაში რო ამბობენ საათი ერთი წამი არ გავსულვარ, მე პირადად, მე თვითონ პროგრამისტებთან ერთად ვიჯექი, წერდი ამ პროგრამას, მე თვითონ პირველი ვიყავი თანაგუნდელებთან ერთად, ვინც შევედი და პირველი პასპორტი გავეცით გორში, სადამდეც შესაძლებლობა მქონდა მივდიოდით რა. და აი თუ მე სხვა შორის ლტოლთა უმაღლესი კომისარიატი არის ეს საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც მთელ მსოფლიოში
კრიზისული კონფლიქტების, სტიქიური უბედურებების და ასეთ მის დროს, აი მაგალითად ჰაიტიში რომ იწვის რა იყო, ხო, ეგენი მართავენ ამ თელ ჰუმანიტარულ იმას რა. ასევე არის World Food Organization ასე შემდეგ რა. როგორც кейსი ისე წაიღეს ეს ჩვენი მართვის მოდელი, როგორ გამართულად იმუშავა სისტემა ყოველგვარი ხარვეზის გარეშე და იმ მოკლე დროში და ესენი რომელმაც ორი ტრაქტორი ვერ ჩაიყვანეს გურიაში, ჩვენ გველაპარაკებიან, რომ ესა რა ქვია, სისტემა არ ხარვეზებით კრიზისი ვერ მართეს, რაც გამოიწვია ბუნებრივი კატასტროფა ვერც. ხო, ანუ შოუის კრიზისის დროს, რავი, ჩუმად ვიყავით, უბრალოდ რა მასხავდა უკვე ეს ისა რა. ტრაგედიის გამო ვიყავით ჩუმად, მასე ამ დილოში აღმოჩნდა. ალბათ არ უნდა ყოფილიყავით რა, რომ ბიჭო, ერთხელ თუ ეთერში რომ ბიჭო, ტანკებით შევიდოდი მეთქი რა და აი რაღაცა ის პროპაგანდა, ტანკები, დიახ, ფეხით შევიდოდი, პრემიერ-მინისტრი რო ხარ, კაცი და ხალხი გიკვდება ტალახში. ხო, კი, უნდა წახვიდე შენ პირველი და შენ უნდა ამჩვენო ის სიმამაცე, რას ნიშნავს დაღამდა? ხარ გახსოვთ პირველ ღამეს ოპერაცია გააჩერეს, ხო ხნო? ესეთი შოკი მე არ ვიცი, აი როგორ დაღამდა და ოპერაცია გააჩერეს. ანუ ის კი არა რომ მიდის ტექნიკა და გზით მივდივარ, რაღაცას ვასუფთავებ, რაღაცას გააჩერეს. და იმ არც დარდება მაგ ნაწილში წინა ხელისუფლება. ხო და ანუ წარმოუდგენელი იყო და რანაირად ლაპარაკობენ აი ეს მეორე 2008 წლის სამხედროების გმირობა ხო ცალკე საკითხია და ამას უკითხვის ნიშნის ქვეშ დააყენებ რა ეხლა მოდი ესე ვთქვა მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მძლავრი არმია შემოიჭრა შენ საზღვრებზე და ცდილობს რომ გაგანადგუროს რა რუსეთის მიზანი იყო თბილისი. არ ყოფილა მისი მიზანი, არც გორი, არც ცხინვალი, არც ისა, იყო თბილისი მისი მიზანი, ხო? და არც მალავდნენ ამას, რომ თბილისი იყო. ეხლა ამბობენ, რომ პოლიტიკურმა, ანუ ნახეთ რას ამბობენ, ჩვენ სამხედროებს კი არ ვერჩითო, მაგრამ პოლიტიკურმა ხელმძღვანელობამ არ იმუშავა, ხო ხნო? წარმოიდგინეთ, რომ ევროკავშირის წევრი ქვეყნების პრეზიდენტები აქ ჩამოვიდნენ და თქვეს, რომ მე დამბომბეთ თუ თბილისს დაბომბავთო. და სარკოზი საფრანგეთის პრეზიდენტი შუამავლად იქცა და იქეთ დაფრინავდა თბილისი მოსკოვი რომ შეთანხმებისთვის მიეღწია და როდესაც უყურებ დღეს რაც ხდება მსოფლიოში არის თუ არა საოცრება რომ 5 დღეში ომი გაჩერდა აი საოცრება ეს ხო დიდი მიღწევაა პატარა საქართველოს რომელმაც ჩართო მთელი მსოფლიოს ლიდერები ოღონდ იმაში კი არ ჩართო რომ სხვათა შორის რო ამბობენ რომ აი მშვიდობა პირველი განცხადება რა იყო რა არის მიხეილ სააკაშვილის როგორმე მოვილაპარაკოთ არ გვინდა ომი ეს ხო ფაქტია რა ბოლო დროს გავრცელდა ხელახლა ეს გავრცელდა კაცო როგორმე მოვილაპარაკოთ მე იქ ვიღაცა ამბობს რომ ნერვი ბიჭო თქვენ არ ინერვიულებთ როცა რუსეთი გესმის და ამ ხელა პასუხისგებლობა გააქვს და როგორ შეძლო ის რომ ყველა ლიდერს პირადად ელაპარაკებდა ჩამოსულიყვნენ თუ რამე იმუშავა მაგრად სამხედროებთან ერთად ხო იმუშავა ამარო ომი გააჩერა იმიტომ რომ ამ ჩვენ თავდაცვის სისტემას ქონდა რა შეკავების მიზანი ანუ თავდასხმითი ოპერაციისთვის არ მზადდება არ იყო არც არც ქონდა და არც იგეგმებოდა იყო რა რომ პოტენციური თავდასხმის დროს როგორ შევაკაო რომ მოლაპარაკებები დაიწყოს რომ გაჩერდეს ომი ეს იყო ხო მთელი შინაარსია რა და ეხლა ყველაფრის გადაკეთება ხდება მე ხვდით რა წარმოუდგენელია უბრალოდ ეხლა ხდება პირიქით მიწოდება და მე რომ თავიდან ვერ ავირიდ რაც უკრაინაზე ხდება იდეაში რა მოახდინა და ასე შემდეგ ან სრულიად შეცვლა და გაყალბება ისტორიის რაც იყო. ხო, ნუ აი რა, სასწაული ამბავია რა, აი სასწაული წარმოუდგენელი. თან თვითონ გაიხლართნენ, რომ თავისივე ამ კომისიაზე გასაუბრების დროს აღმოჩნდა, რომ კულახმეტოვს ურეკავს სამშვიდობო ძალების აქაური მეთაური ყურაშვილი ეუბნება, რომ გააჩერეთ ომი ხალხნო, ვეღარ, იმიტომ რომ ხალხი გვეხოცება აქეთ, ხო? და ის რას ეუბნება? ჩვენ ხერა გონიათ ჩვენ სხვადასხვა ვართ. ერთი ვართ, აბა რა ვართო. ანუ ის უდასტურებს რომ ეს არის დაგეგმილი ოპერაცია, ეს არის რამე სპონტანური და ამას უკან არ დაიხევენ და ამ დროს რა უნდა გააკეთოს უკაცრავად შეერაღებულმა ძალებმა დაყაროს იარაღი და წამოვიდეს? ხო, ნუ მათი მორალი ესე მუშაობს როგორც და ეხლა რაღაცა კონკრეტულ კეისებს ჩაებღაუჭებიან ბოდიში, მაგრამ მაშინ F-16 მეგობრული ცეცხლით ჩამოვარდა ემაში, ხო, ეგრეთ წოდებული უკრაინა, ნუ ხდება ეგეთი რამ. სამწუხაროდ რა. ხო?
მე იმიტომ ხარ რომ ახლა წესით თავდაცვის სისტემა უნდა მუშაობდეს მაგაზე რა ხარვეზებიც გამოვლინდა როგორ გამოვასო როგორ გავაუმჯობესო მთელი ის არის მაგრამ ამაზე მუშაობს ამაზე კი არ მუშაობს ჯარისკაც შეურაცხყოფას აყენებენ ხვალ რო ის ჯარისკაცი ომში უნდა წავიდეს იმას რას ეუბნება თავარსარდალი და რას ეუბნება ესა რა ქვია პოლიტიკური ხელმძღვანელობა თუ იბრძოლებ ან წუხელიძე თუ ხარ პიარი ხარო პიარისთვის დაიღუპა. მიშას პიარისთვის დაიღუპა. წარმოუდგენელია რა, წარმოუდგენელია და ამიტომ ეს ღირებული აი ესეც უნდა იმ ერთიან სისტემურ მუშაობაში რომ ვამბობ იმ კადრებს ეს უნდა შევიტანოთ რა გვაქვს ამათთან რა გვაქვს დასახევი რა 13 წელი ხელისუფლებაში არიან რა გააკეთეს აი ჩამოვთვალოთ დემოგრაფია კატასტროფულ მდგომარეობაში შობადობა ისტორიულ მინიმუმზე 40-ად 1.7 არის ახლა fertility rate რა ჩვენთან საქართველოს 1.7 3 უნდა იყოს რომ გამრავლებისკენ წახვიდე და 2.3 უნდა იყოს თუ არ ვწდები რა იმისთვის რომ შეინარჩუნო იქ რა სადაც ხართ 1.7-ზე დაიყვანეს ანუ ვნადგურდებით ესენი რომ 2028-მდე იყო ხელისუფლებაში მილიონი შემცირდება კიდე მოსახლეობის რაოდენობა იმიტომ რომ დიდი ნაწილი უცხოეთში წავა და შობადობით არაფერი ეწევა ხო ამას რა პირიქით 40,000-დან ალბათ 20,000-ზე ჩამოვალ და ამ პერსპექტივით ეხლა ბიზნეს პერსპექტივით 2035-2040 წელს საქართველოს მოსახლეობა იქნება 1,5 მილიონი მეტი არ იქნება რა აი ეს არის რეალობა ხო ეგა კორუფცია აიშენეს სასახლეები მართლა ეხლა რა ქვია გაძვალტყავებული მოვიდნენ ხელისუფლებაში და აუ ვიცი მე უზარმაზარი მე საათების ფასებში ეჯიბრებიან ერთმანეთს ვის უფრო ძვირიანი საათი უკეთია ხო ანუ ძალიან ბევრი ის არის ჩუქნიან ოჯახებს წოლებს ჩუქნიან რამდენი რამ არის და რა ვიცი ხო პერსპექტივა დიდი გვაქვს ამიტომ კიდე ერთხელ ჩვენი მიზანი არ არის ხოლმე ესე თქვა ვიჭორაოთ არამედ გამოსავალი მე ჩემი გამოსავალი ამ გადაცემაშიც თქვი და ვაპირებ ამას საჯაროდ საუბარს და ისაუბრო ბევრგან მათ შორის აქციაზეც როცა ივლი რაღაცებს რო კითხავენ შეგიძლია რომ გაავრცელოთ. ანუ ეს არის ნახეთ კიდე ერთხელ ამბობ გააბნეული დიდი ძალების კონსოლიდაცია იმისთვის რომ გავიმარჯვოთ რა. აი ეს არის ახლა ჩვენ რაც გვჭირდება რა. და ამისთვის საქმე რაც გვაქვს გასაკეთებელი საერთო საქმე ამის შინაარსაც ვამბობ ეს არის თითოეული ოჯახის სისტემური შემოვლა და სწორი სიმართლის შემცველი ინფორმაციის შეტანა, რომ გავანადგუროთ დეზინფორმაციის წყაროს მიერ განხორციელებული სპეცოპერაციით განხორციელებული აი ეს რაღაცა მავნე გავლენები, რომელიც არის საზოგადოებაში დღეს და გავასუფთავოთ ეს დავარწმუნოთ ხალხი რომ ჩვენ ძლიერები ვართ და ასე შემდეგ, ხო? კი ბატონო. მადლობა გიორგი ძალიან საინტერესო იყო შენთან საუბარი მათ შორის მაგაზეც საინტერესო არის და მნიშვნელოვანი არის აქცენტი რაზეც ახლა ისაუბრე იმ მოსახლეობასთან რომელიცაც ვაპირებთ იდეაში და ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ნაბიჯია აი ხშირად ამბობენ ხოლმე რომ სანამ დავამთავრებ მაგაზე მინდა რომ გავაკეთო აქცენტს ხშირად ამბობენ ხოლმე რომ გავიგეთ რომ ქოცები რაღაცა ცუდები არიან ესეთები არიან გავიგეთ რომ ცუდი ხელისუფლება და ამ შემდეგ მაგრამ რაღაც აქეთ მხარეს არ მოგწონს და ამ შემდეგ მე ვფიქრობ რომ პირიქით ანუ ამაზე ხშირი აქცენტი რამდენად მოღალატეობრივი არის მათი პოლიტიკა ამ მსგავსი მოღალატეები ალბათ არ ახსოვს ამ ქვეყნის ისტორიას თუ არ გავიხსენებ 21 წელს როცა შემოვიდა ორჯონიკიძე ქვეყანაში ანუ იმდენად გავს პათოსით მათი დამოკიდებულებებით ისე გააუფასურეს ყველაფერი მტერი მოყარე გახადეს და პირიქით ხო ანუ როგორც ორველი ამბობს რომ ომი მშვიდობაა და პირიქით მათ ანუ ამას უყურებთ ჩვენ დღეს და მე ვფიქრობ რომ ამ ადამიანებთან საუბრისას ამაზე აქცენტი მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ადამიანებმა უნდა გაიცის სიგრძე განონ რამდენად მოღალატეობრივ ძალასთან გვაქვს საქმე გარდა იმისა რომ აქეთ შენი თავი უნდა აჩვენო პერსპექტივად კი თუმცა ამაზე აქცენტი მაგნაწილში მაგიტო ვაგებთ ხშირად რომ მაინც რაღაცნაირად აქეთ თავს ვიცავთ ხოლმე რაღაცეებით და ჩვენ ისეთ პოზიციაში ვდგებით მათი ამოცანაც ეგ არის ხო ხო მათი ამოცანაც ეგ არის კი ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. შევხვდებით კიდე, რა ვიცი, ეს ფორმატები იმისთვის გვაქვს, რომ ვესაუბროთ ადამიანებს, გარდა იმისა, რომ მათთან მნიშვნელოვანია. მადლობა, შევხვდებით ერთ კვირაში, მომავალ კვირას, არ ვიცი ზუსტად რომელ დღეს, მაგრამ დავწერთ ამას. მადლობა.